რაც გადაყვა სააკაშვილის მთავრობის ყველაზე მძიმე წონიანი და სკანდალური ფიგურა საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. კახა ბენდუქიძე ხელისუფლებიდან გაუშვეს, ოპოზიცია კმაყოფილია, თუმცა არანაკლებ კმაყოფილები, როგორც ამბობენ, უნდა იყვნენ მთავრობაშიც. მაგალითად, იგივე ეკონომიკის მინისტრი ლაშა ჟვანია, რომელიც მინისტრად მოსვლისთანავე ღია დაფიქსირებდა, რომ არ აინტერესებდა ქართული ეკონომიკის დამაბრკოლებელი რომელიმე პირი, თუნდაც მას კახა ბენდუქიძე რქმეოდა. აგნებავთ ახალი პრემიერი ნიკა გილაური, რომლის მისამართითაც თავის დროზე ბენდუქიძე მიხმარა სიტყვა დებილი და მთავრობიდან გასაშვები. მაშინ ალბათ ბენდუქიძე კი არა, თავად გილაურიც ვერ წარმოიდგენდა, რომ როდესმე პრემიერი გახდებოდა, რადგან მაშინ პრემიერ-მინისტრობიდან დღემდე ყველაზე გავლენიანი ზურაბ ჟვანია იჯდა ამ პოსტზე. გილაურის პირადი ანგარიშწორება, შიდა დაპირისპირებები ხელისუფლების გუნდში თუ მთავრობის ახალი პოლიტიკა ხალხს ძველი არაპოპულარული სახეები დაავიწყონ, რომელთა შორისაც ბენდუქიძე აშკარად ერთ-ერთი გამოკვეთილი ლიდერი იყო. ეთერშია პოლიტიკური კვირა გადაცემა თქვენი პოლიტიკური განწყობისთვის, მთავარი თემებით, მთავარი შეკითხვებით და მთავარი გმირებით. ბენდუქიძე საქართველოს ხელისუფლებაში აღარ იქნება. კაცი, რომელიც სააკაშვილის მთავრობაში ყველაზე სკანდალური ფიგურა და ოპოზიციის თავდასხმის ყველაზე ხშირი ობიექტი იყო. რატომ მოხსნეს თანამდებობიდან და არის თუ არა შანსი ნოღაიდელის ყვალს მიყვეს? გუბუშასოს არ ვაპირებ, ასე რომ გაზღუდშიოდა, რაღაცა ისე წელთელმა დაგვიბარა რომ გამოვიდეს რაღაც თქვა და მე რა შეეწირა კახა ბენდუქიძე და რატომ მაინც და მაინც ახლა გაუშვეს თამაშიდან? გავლენიანი ჩინოვნიკის სამთავრობო ეპილოგი დღეს პირველი არხის პირდაპირ ეთერში ზუსტად 20 საათზე ბენდუქიძის ბოლო დღეების სახელმწიფო კანცელარიაში. მე რომ სულ დაალაგებულად მელაპარაკა, არავის არაფერი ცუდი არ მეთქვა, არავისთან არ მეჩხუბა, არავინ არ გამენაწყენებდა. აქვეა რომ ყოფილიყავი გამხდარი ხელათმიანი უშუალება, რომ ცოდნა ფრანგული და არაბული და სხვა ადამიანი იქნებოდა. ხო, მე რაც არის ვარ. რატომ უწოდებს წასვლის დღესაც კი ოპოზიციას იდიოტების გუნდს და ვინ აწარმოებდა გარიგებებს ხელისუფლებასთან საკუთარი ნათესავების დასაქმებისთვის? კახა ბენდუქიძის პოლიტიკური კვირა. ძველი ახალი მთავრობა და ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ომიდან 6 თვის მერე ისევ განსაკუთრებით აქტუალურია. როგორ აპირებს საქართველოს ხელისუფლება შეასრულოს დადებული პირობა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღადგინოს? მე ამას თქვენთან ერთად ამ გარეწრეს ამოვადნენ წუთში. ხელისუფლებას პასუხისმგებლობა მაინც მოაქვს და განსაკუთრებით პირველ რიგში საქართველოს პირველ პირს. გავერთიანდით მხოლოდ ერთი საქმისთვის და ეს საქმე არის ამ ქვეყნის გადარჩენა. სააკაშვილი უნდა გადადგეს. მე მქონდა სერიოზული ეჭვი მასთან დაკავშირებით, რომ დაღუპულების გამოყვანა ცხინვალიდან ხელოვნურად ვერ ხდებოდა, რომ არ გამოჩენილიყო დაღუპულების რაოდენობა. რატომ აქვთ განსხვავებული ინფორმაცია ხელისუფლებას და ოპოზიციას ომში დაღუპულთა რაოდენობაზე და როგორია პასუხი შეკითხვაზე, რომელიც თითქმის ყოველდღე ისმის ომის მოგება-წაგებასთან დაკავშირებით? ნებისმიერი აგრესია რუსული იქნება საჰაერო დაბომბები, პოლონების შემოყვანა და ამ შემდეგ არის განწერული. მე იცოდეთ ყველა იმ რუსი ჯარისკაცის შობელმა, რომ მათი შვილები არიან პრაქტიკულად განწირულების სიკვდილით. ეს იყო აგვისტოში, რა პათოსი აქვს დღეს ხელისუფლებას დაკარგულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, რომელსაც აგვისტოს ომის შემდეგ კოდორი და ახალგორი შეემატა. მოусმინეთ პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს გივი თარგამაძის პოლიტიკური კვირა პირველი არხის ეთერში. თქვენ ნაძირალებო. არ გაგივათ ეს რევანში. რუსული დროშები არ იფრიალებს რუსთაველს, ჩვენ რუსთაველსაც დავიცავ. ქალაქსაც დავიცავ და მთელ ქვეყანას დავიცავ. სულ ამოგხდით. გივი თარგამაძე 2 წუთში შემოვა სტუდიაში, მაშასე იყავით ჩვენთან, ვფიქრობთ გადაცემა ინტერესმოკლებული არ უნდა გამოვიდეს თანამდებობიდან გაშვების შემდეგ. დღეს პირველად მოусმენთ პირდაპირ ეთერში ბენდუქიძეს და მე თქვენთან ერთად შევიტყობ რა ხასიათზეა რევოლუციის შემდგომი ქართული ეკონომიკის იდეოლოგი, ან რას აპირებს მომავალში ბენდუქიძის სამთავრობო ეპილოგი ოდნავ მოგვიანებით, მანამდე კი განცხადება, რომელსაც ომის შედეგად ოსების კონტროლის ქვეშ გადასული ახალგორში მცხოვრები ქართველი მასწავლებელი აკეთებს, მან გუშინ ჩემს პირად ტელეფონზე დარეკა და მთხოვა ხელისუფლებისთვის გადაგვეცა იმ ადამიანების მოსაზრება და საგანგაშო მდგომარეობა, ვინც დღეს ახალგორშია დარჩენილი. საქართველოს ხელისუფლებას მინდა უთხრა, რომ მხოლოდ მაკარონით და ზეთით ვერ შეგვივსებთ მდგომარეობას. ესაა გზავნილი ახალგორიდან თბილისში ჩვენი მიკროფონის მეშვეობით.
საქართველოს ხელისუფლებამ გარდა ხელფასების, რომელსაც გვევნება რომ ამასაც პენსიასავით გაძლევთ და მადლობა თქვით, მეტი არანაირი ყურადღება არ გამოუჩენია ჩვენს მიმართ. 1000 ადამიანს მივმართე ხელისუფლებაში რომ ერთ კალამსაც კი მივიტან ადგილზე თუ გამატანთ, მაგრამ არავინ არაფერს არ მატანს. მინდა იქ მოსულ ბავშვს ხვდებოდეს სამუშაო მასალა, ხვდებოდეს თბილი ოთახი და მასწავლებელს რაღაცა სტიმული იმისთვის რომ ახალგორში მუშაობს, ახალგორში რჩება და აგრძელებს თავის მოვალეობას. მე საკრებულოს თავმჯდომარისგან არ შემიძლია არ თქვა, ავთანდილ ყოჩიშვილისგან მივიღე ესეთი საყვედური მივიღე რომ როგორ ჩვენ გვინდა რომ უცხოელებს ვაჩვენოთ რომ ახალგორიდან ხალხი გამორბის და შენ იქ ბავშვებს ამეცადინებ და იქ მასწავლებლებს ამაგრებ ეგრე არ გამოვა. რას თავაზობს საერთოდ საქართველოს ხელისუფლება? დავხურო მე მოქმედი ორგანიზაცია, იმიტომ რომ ესეა თურმე საჭირო არ ვიცი რისთვის და წავიდე დავდგე წეროვანში და ველოდო ვიღაცის წამონაძახს რომ არიქა მე-15 რიგში რიგდება კალოშები და მთელი ხალხი დაირაზმება, არიქა იქით რიგდება მაკარონი და აი ამის მოლოდინით ვიცხოვრო მე წლები. მე ვარ სული ამ გადაწყვეტილებამდე რომ დავტოვო მე ეს სამსახური გაუსაძლისი პირობების გამო. მაშინ როდესაც 2008 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული შეშის ფული შეშის ხარჯი დამრჩა მე აუთვისებელ ხარჯებში და მე დღეს შეშა არ მაქვს ორგანიზაციაში. მე აღარ შემიძლია ისე საკუთარი ზურგით ან მეზობელი ორგანიზაციის გამთხოვლობ, ან მოსწავლეებს მოაქვს, ან დამლაგებელს მოაქვს. ეს რომელი ის არის რა ესეთი რა გაჭირვება ადგას ამ საქართველოს ხელისუფლებას, რომ ერთი შეშის თანხა ვერ გამოყო. მე მყავს 11 წლის შვილი, რომელიც გაკვეთილებიდან ამოსული მეუბნება შენ რომ გიყვარდე, მე სკოლაში არ გამიშვებდი. იმიტომ რომ ძალიან ცივა საქართველოს ხელისუფლება ახალგორის სკოლებში და ჩაგვირთეთ გაზი, გაათბეთ ეს ბავშვები. ამ ბავშვებს გაზი კი არ უნდა გამოურთათ. საქართველოს თავრობის ყოველმა წევრმა გულში უნდა ჩაიხუტოს და ისე უნდა გაათბონ. იმ პირობების გამო, რაშიც ისინი სწავლობენ. ძალიან გთხოვთ, დააფასეთ ჩვენი მონდომება. ჩვენც ვიცით, სად არის კარგი საშუალება სწავლის მისაღებად, სად არის საუკეთესო პირობები ჩვენი შვილებისთვის, მაგრამ ჩვენ არჩევანს არ ვაკეთებთ სამშობლოსა და კარგ პირობებს შორის. ჩვენ დღეს ახალგორს აქ ვჭირდებით და არა სხვაგან. ძალიან გთხოვთ, დააფასეთ ჩვენი ეს დარჩენა, ჩვენი ეს გამძლეობა, ჩვენი ეს რისკი, საფრთხის ქვეშ ცხოვრება და მოგვეხმარეთ ყველაფრით, რითიც შეგიძლიათ. მაშასე რას უპირებს ხელისუფლება იმ ქართველებს, ვინც აგვისტოს შემდეგ იმ ტერიტორიაზე აღმოჩნდნენ, რომელსაც ომამდე ჩვენ ვაკონტროლებდით, აგვისტოს შემდეგ კი დავკარგეთ. რატომ დავკარგეთ ახალგორი და კოდორი, სოხუმისა და ცხინვალის მსგავსად, რატომ აქვთ განსხვავებული ინფორმაცია დაღუპულთა რაოდენობაზე ხელისუფლებას და ოპოზიციას და როგორ აპირებს სააკაშვილის გუნდის შეასრულოს პრეზიდენტის პირობა, რომელიც მან არჩევნების წინ დადო ქვეყნის გამთლიანებასთან დაკავშირებით. თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს გივით არგამაძეს წარმოგიდგენთ სტუდიაში. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გივი რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. მე გუში როდესაც დამირეკეს ახალგორიდან მასწავლებელმა, ალბათ მოისმინეთ თქვენ მისი ინტერვიუ. მე მას მივეცი პირობა რომ ეს ინტერვიუ აუცილებლად გავიდოდა ეთერში და გადაეცემოდა ამ გზით საქართველოს ხელისუფლებას მათი მოსაზრება, რას ნიშნავს, როდესაც საკრებულოს თავმჯდომარე ბედავს და იქ დარჩენილ მართლა გმირებს, ქართველ გმირებს, რომლებიც ბავშვები, მასწავლებლები, ქალები დღემდე იქ არიან, ეუბნება ასეთ რამეს. რა სიტყვის გივით არ სიმართლე ბუნებრივია, ეს არის ფაქტი, რომელიც მოითხოვს უსწრაფს რეაგირებას, რა თქმა უნდა. სხვა მხრივ მე მინდა ვთქვა და ამით რა თქმა უნდა დავინტერესდები მე და არა მხოლოდ მე და ძალიან სწრაფად გაირკვევა ეს ყველაფერი. სხვა მხრივ, რაც შეეხება ჩვენ შეხედულებას, ჩვენ რა თქმა უნდა ვაფასებთ და ალბათ ყველაზე მეტად ეხლა ვაფასებთ იმ ხალხს, ვინც არის დარჩენილი ახალგორის ტერიტორიაზე, ვინაიდან ეს არის საწინდარი იმისა, რომ ახალგორის ტერიტორიაზე დაბრუნდება ის მოსახლეობაც, რომელიც არის გამოსული და დაბრუნდება რაც შეიძლება სწრაფად. მე პირადად ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე გაზაფხულზე ეს ხალხი, რომელსაც ყავს საქონელი, რომელსაც აქვს იქ საძოვრები ტრადიციული, რომელიც გადაივლის უკვე თქვათ იმ პირველ შეშის ფაქტორს, რომელიც იყო პირველ დღეებში შეუერთდება იმ ადამიანებს, რომლებიც მართლაც გმირულად გადაიტანეს. რას ნიშნავს უკაცრავად დაბრუნდება? 2 წუთში მე მინდა ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, როგორ წარმოგიდგენიათ იგივე იმ სოფლების დაბრუნება, ჩვენი კონტროლის აღდგენა, რომელსაც უკვე ვეღარ ვაკონტროლებთ. ეს ხალხი ამბობს, რომ იქ დგანან ოსები და როცა თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს დაბრუნდება, როგორ? დგანან რუსების და ოსების და იქ მაინც ცხოვრობს ის მოსახლეობა, რომელიც დარჩა. ამიტომ ჩვენ შეიძლება აი სწორედ მათ მაგალითზე ვნახოთ ის, რომ ოკუპაციის პირობებშიც ის მოსახლეობა იქ ცხოვრობს და თავს ართმევს იქ ცხოვრებას. ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს მთელი რიგი ღონისძიებები გასატარებელი იმისათვის, რომ აი ესეთი ტიპის
ვთქვათ, პროტესტი ჩვენ აღარ გავიგონოთ არასდროს ახალგორიდან და ეს მართლაც ესეა, გადასაჭრელია ყველა ეს პრობლემა, რაც შეეხება ვთქვათ, თლიანობაში ახლა ყველა იმ პრობლემას, რაც ხალბატონმა ჩამოთვალა, ბუნებრივია ოკუპაციის პირობებში ადვილად, ასე ვთქვათ, მოსაგვარებელი ეს პრობლემები არ არის, თუნდაც იგივე გაზის გაყვანა და შემდეგ ეს არის. იყოს უმნიშვნელოვანესი თუნდაც თანხით, რომ ელემენტარული პირობები უმნიშვნელოვანესი რა თქმა უნდა არის და რა თქმა უნდა განუწყვეტლივ მიმდინარეობს მუშაობა იმისაც, რომ ყველა ეს პრობლემა მოგვარდეს. ეს არის ძალიან სათუთი თემა, ეხლა ვინაიდან თავად ახალგორი დღეს არის ალბათ ყველაზე უფრო პეთქებად საშიში და ყველაზე ის თქო საჭირო როტო საკითხი ოკუპაციის პირობებში. სწორედ. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ეს ხალხი დაბრუნდება, მათ უნდა დაინახონ, თუნდაც მათ მაგალითზე, ვინც დღეს იქ არიანო, გმირები. ანუ ფეთქებად საშიში თუ არის, ეს დევნილები სად უნდა დაბრუნდნენ? იქ ისევ ოსების და რუსების ხელში. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჩვენ უნდა დავაკონკრეტოთ იქნებ, როგორ უნდა დაბრუნდნენ. თქვენ ანუ გაუშვებთ მათი კონტროლის ქვეშ ამაზე. ჩვენ ბუნებრივია, რომ არავის არ გავუშვებთ და ვერავის ვერ დავაძალებთ, არც გავაკეთებთ ამას. უბრალოდ მე პირადად ჩემი პირადი აზრია კიდევ ერთხელ გეუბნებით, მაქვს ესეთი წინადგრძნობა და იმედიც, რომ ეს ხალხი გაზაფხულზე უბრალოდ გადაწყვეტს, რომ წინადგრძნობა გივით არგამაძისა, რას ეყრდნობა თქვენ ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ფიგურა ხართ უკაცრავად წინადგრძნობით. კიდევ ერთხელ გეტყვით, ხალბატონო ინგა, რომ ის ხალხი, ვინც ეხლა ცხოვრობს ახალგორის ტერიტორიაზე, რომ გამოსულიყო იმ ტერიტორიიდან, მაშინ მე ვიქნებოდი დარწმუნებული, რომ ჩვენ იქ საბოლოო დეოკუპაციამდე ხალხი არავინ აღარ დაბრუნდებოდა უბრალოდ. ვინაიდან იქ დარჩა მოსახლეობა, რომელმაც ზამთრის ყველაზე რთულ პერიოდსაც გაუძლო და ისინი იქ ცხოვრობენ, ასე ვთქვათ, და მათ კატასტროფით არ დამთავრდა ეს პერიოდი. მე ვფიქრობ, რომ ის ხალხი, ვინც გამოსულია და ვინც არიან იქ ცხოვრებთან ნათესავები, მეზობლები, ახლობლები, საკუთარ დასკვნებს გააკეთებს. შესაძლებელია მე ვერ გავაკეთე ზუსტი კითხვის ფორმულირება, მაპატიეთ, მაშინ კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებთ. ანუ ეს დევნილები თქვენი წინადგრძნობით, თქვენ როგორც ფიქრობ, დაბრუნდებიან ამ მდგომარეობაში თუ გივით არგამაძე საუბრობს იმაზე, რომ უახლოეს პერიოდში საქართველოს ხელისუფლებას წარმოუდგენია, რომ საკუთარი კონტროლის ქვეშ მოაქცევს კვლავ ამ ტერიტორიას. მოდით დამიკონკრეტოთ. ბატონო, ძალიან კონკრეტულად ვამბობ, მე ჯერჯერობით მაქვს იმედი, რომ სწორედ ოკუპაციის პირობებშიც კი იქ ადგილობრივი მოსახლეობა თავისით დაბრუნდება. რაც შეეხება დეოკუპაციას, მე ბუნებრივია, ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ამ გაზაფხულზევე ჩვენ ამას მოვახერხებთ. ეს კიდევ ერთხელ ახალგორი, ისევე როგორც სხვა ტერიტორიებიც, მაგრამ ახალგორი ალბათ ეხლა ყველაზე მეტად არის ყველაზე სათუთი მიდგომის თემა და მართლაც მე ნამდვილად გეუბნებით, რომ მუშაობა იქ მუდმივად მიმდინარეობს. ოღონდ ძალიან რთულია იმის გამო, რომ თავად რუსებიც კი ხელმძღვანელობის დონეზე პრაქტიკულად ახალგორში არც იმყოფებიან არასდროს და არც მაინდა-მაინც დაინტერესებულები არ არიან იქ საკუთარი, ვთქვათ, თუნდაც რიგითი ჯარისკაცები როგორ ცხოვრობენ. მათ გაყავდათ მოიხსენებათ იქ ესეთი შემოვლითი მოკლე გზა და ისიც კი არ დაამთავრეს გარკვეული შიდა თავისი არეულობის გამო და პრაქტიკულად მოწყვეტილი არის ახალგორი, ეხლა რუსულ სარდლობასაც კი რო აღარაფერი ვთქვათ სხვა დანარჩენზე. მე ვფიქრობ, რომ გაზაფხულზე უფრო მეტად დაალაგებადი გახდება ეს სიტუაცია. ერთი კითხვა მინდა დაგისვა და მე კვლავ ისევ ახალგორის და კოდორის თემას მინდა მიუბრუნდე. ანუ ომის თემას დღეს იქნება ჩვენი სასაუბრო თემა, ეს კონკრეტული საკითხი. აი, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ უახლოეს პერიოდში რომ არის ასე წინადგრძნობა და ასე შემდეგ, ოპოზიცია მე მოვისმინე ამ ბოლო დღეებში არაერთი ასეთი განცხადება, გამოთქვამს ბატონგივი ეჭვს, რომ ცნობილი სკანდალი იგივე ენგურჰესთან დაკავშირებით, როდესაც გაჩნდა კითხვა, თუ კი რუსეთი იყო ოკუპანტი, რატომ ვაძლევდით მას ყველაზე უმნიშვნელოვანეს ობიექტს, რომელიც გვაკავშირებდა ერთადერთი ძაფი აფხაზეთთან, გამოთქვეს ოპონენტებმა თქვენმა ასეთი ეჭვი, რომ არის ასეთი გეგმა სააკაშვილის მთავრობა განიხილავს რუსეთის მთავრობასთან გეგმას, გადასცეს მათ ენგურჰესი და ამის სანაცვლოდ დაუბრუნონ ქართული სოფლები, იგივე ახალგორი, რითაც მოხდება კვლავ სააკაშვილის ხელისუფლების, ასე ვთქვათ, გაძლიერება, რომ აი დავიბრუნეთ დაკარგული ტერიტორიები. რა პასუხი გაქვთ ამაზე? თუ ჯერსით მე მგონი კარგად გაირკვა, რომ ეს ენგურჰესის სკანდალი იყო სკანდალი ამ სწორედ ოპოზიციისთვის და არა ვინმე სხვისთვის, ვინაიდან იქ არანაირი ესეთი გადაცემა, როგორზეც ლაპარაკობდა ოპოზიცია არ განხორციელებულა. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, მთელი დანარჩენი ეს სიტუაციაც არის წმინდა ინსინუაცია. ჩვენ საერთოდ მე მგონი საბოლოოდ ჩვენ ჩამოვყალიბდით იმაზე, რასთან გვაქვს საქმე ხა. აქ რაღაც ესეთი ტიპის თამაშები, რომ გამორიცხულია.
ამას მე მგონი თავად რუსული მხარეც აღიარებს, მით უმეტეს ბოლო დროს პრაქტიკულად ძალიან კარგია ეს რამოდენიმე დღის წინ მათ საკუთარი ესეთი ფუნდამენტალური ხედვა გამოაქვეყნეს, როგორც იქნა თავის საიტებზე, თუმცა თუ არ ვცდები ფსევდონიმით იყო ვინმე ბორის ბორისოვის სახელით, მაგრამ თუ ამ ხედვას გადავხედავთ, იქიდან შეგვიძლია მარტივად დასკვნა გამოვიტანოთ, რომ ესეთი ტიპის ვაჭრობა, რომ მე გაგიცვლი შენ რაღაცა ობიექტს სოფელში, ეს არის გამორიცხული. ამაზე არ მიდის ახლა ლაპარაკი საერთოდ. მაშ რაზე მიდის? რუსეთის მხრიდან. სწორედ დესუვერენიზაციაზე, როგორც მათ დაარქვეს ამას სახელი. ანუ მიდის ბრძოლა ისევე როგორც მიდიოდა ყოველთვის. ბრძოლა მიდის საქართველოს სახელმწიფოებრიობის მოსპობაზე და არა იმაზეც კი არ მიდის, რომ თავისი მართვადი ხელისუფალი დასვან აქვს თქვა სააკაშვილის მაგივრად. საქართველოს სახელმწიფოებრის მოსპობაზე. ეს არის ძალიან მძიმე ამბავი, რომელიც აგვისტოში შეემთხვა საქართველოს, მაგრამ ოპოზიცია საუბრობს იყვანოში ჩასმული, რომ სრული პასუხისმგებლობა მაინც ეკისრება თავიდან ბოლომდე ჩვენს ხელისუფლებას, რომელმაც ჩაითრია, უпростоრედ რომელიც ჩაყვა რუსებს აი ამ ომში, რომელმაც ვერ დაიცვა ქვეყანა ომისგან და როდესაც თქვენ ამბობთ, რომ აი როდის ოპოზიციას რა გაახსენდება, როგორ შეაფასებს ინსინუაციები და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს სოხუმს და ცხინვალს მიემატა ახალგორი და კოდორი, ბატონო გივით. აი მე გისვამთ კონკრეტულ გეგმას. სააკაშვილმა მეორე არჩევნების წინ დადო პირობა, რომ მე გავაერთიანებ საქართველოს. როგორ წარმოგიდგენიათ ამ დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება, იქნებ მითხრათ კონკრეტულად. ძალით თუ მშვიდობით, მოლაპარაკებით. ისევე როგორც ეს შეიძლებოდა წარმოგვედგინა მანამ სანამ ამ დაკარგულ ტერიტორიებს მიემატებოდა კიდევ სხვა ტერიტორიებიც. მოით ისევ ამოვიდეთ ამ ფუნდამენტური პრინციპიდან, რომ რუსეთს უნდა რეალურად არა, თქვა ამ მასმე რაც რუსეთმა თავად გააცხადა თავისი მიზნები ესე ბოლომდე. ამის მერე ხო რეალურად ჩვენ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ რუსებმა ამხელა ავტორიტეტი მოიკლო, ამხელა ხარჯი გაწია და ამხელა კრიზისში სხვა პირობების გამო და მათ შორის ომის გამო შევიდა იმისთვის, რომ დაეკავებინა ახალგორი და კოდორი. ხო, ეს არაბუნებრივია. ამიტომ გასაგებია რა მიზანიც ჰქონდა რუსეთს აგვისტოს ომის დროს. მას ჰქონდა სწორედ ეს მიზანი, საქართველოს სახელმწიფოებრიობის მოშლა. ამიტომ არის, როცა ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ და რაც ყველა ღიზიანდება, თქვათ ოპოზიციაში, რომ თქვათ ჩვენ ომი წავაგეთ თუ არ წავაგეთ. საერთოდ არასწორი დასმა ის საკითხის, მაგრამ ისმება ასეთი კითხვა, მოვიგეთ თუ წავაგეთ? რაღაცა წავაგეთ, უпростоრედ რაღაცა კი არა, წავაგეთ და ძალიან მტკივნეული რამ წავაგეთ ის, რომ კიდევ ტერიტორიები რუსეთმა მიიმატა და ოკუპაცია ასე ვთქვათ, არის საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე საქართველოსი, მაგრამ მოვიგეთ ის, რომ მოვიგეთ სწორედ ის, რომ საბოლოო მიზანი რუსეთმა ვერ აისრულა და საქართველოს სახელმწიფოებრიობა ვერ მოშალა. და პრაქტიკულად დღეს არის ყველა ნიშანი იმისი, რომ ვერც ერთი მიმართულებით ვერ შეასუსტა ქართული სახელმწიფოებრიობა. აი დავამთავრეთ, ვერ შეასუსტა საქართველოს შიგნიდან. ვერ გამოიწვია შიდა პოლიტიკური რყევა. ესეც არ ყოფილა. და გარდა ამისა, გამოიწვია ეს, რომ თავად დაკარგა ავტორიტეტი და გაიზარდა მხარდაჭერა საქართველოს მიმართ საერთაშორისო. გასაგებია, თუმცა ჩვენ გვაქვს სახეზე. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ თქვათ საბოლოოდ დავმარცხდით. საბოლოოდ ჩვენ დავმარცხდებოდით მაშინ, თუ გამეორდებოდა 1918 წლის სცენარი. რომელიც არ განმეორდა. გეთანხმები, თუმცა მე მინდა შეგახსენოთ კვლავ ვინაიდან აქ არ არის დებატები, მე ვიქნები ერთგვარად თქვენი ოპონენტი, შევეცდები ყოველ შემთხვევაში. მე მინდა შეგახსენოთ ის ბრალდებები, რომელიც გაისმის ოპოზიციის მხრიდან. საქართველოს ხელისუფლებამ ნაბიჯ-ნაბიჯ მიიყვანაო ამ მდგომარეობამდე ქვეყანა. მაგალითად, როდესაც ახალგორში სანაკოებს შეუქმნა ადმინისტრაცია, გემახსოვრებათ ირაკლი ოქროაშვილმა თავის ცნობილ პირველ გამოსვლაში მას უწოდა კომიკური ფიგურა, კომიკური სანაკოები. და ეს ყველაფერი პრაქტიკულად დამთავრდა იმით, რომ სანაკოების ადმინისტრაციის შექმნის შემდეგ უკვე რაღაცა სამთავრდა იმით, რომ ეხა ვინ არის კომიკური ფიგურა, ირაკლი ოქროაშვილი თუ სანაკოები, საზოგადოება ხედავს. სანაკოები არის. რა მოვიგეთ იმით, რომ იქ შეიქმნა სანაკოების ადმინისტრაცია, სანაკოები არის ლეგიტიმური ხელმძღვანელი ამ ადმინისტრაციული წარმონაქმნისა, რომელიც არის ოკუპაციის გამო გამოძევებული ამ ტერიტორიიდან. კომიკურს მე ამაში ვერაფერს ვერ ხედავ ნამდვილად. და სანაკოები არის ის ადამიანი, რომელსაც ჩვენ წარუდგენთ მთელ საერთაშორისო თანამეგობრობას
და ისინი სწორედ სანაკოების სახით ხედავენ რეალურად რა განახორციელა რუსეთმა ამ მაგრამ ახალგორი არ არის დღეს ახალგორი არ არის როგორც კოდორი ბატონო მე მინდა ისევ კოდორზე შეგახსენოთ მოდით ერთი რაღაცაც გავიხსენოთ ახლა რა ფასად დაუჯდა ეს რუსეთს და რა ფასად შეიძლება და დაჯდომოდა ისე როგორც ხდებოდა ეს საქართველოს ისტორიაში ცოტა ხნის წინ. რა ფასად? 200,000 უფრო ზუსტად რო ვთქვა, დაახლოებით 500,000-მდე ტოლვილი აფხაზეთიდან. რა ფასად დაუჯდა მაშინ რუსეთს? ნულად, არანაირ ფასად არ დაჯდომე. რუსეთი მაშინ თვითონ არეგულირებდა ომის ტემპს, თვითონ არეგულირებდა, ვთქვათ, როდის საით უნდა ყოფილიყო შეტევა, ეხმარებოდა იქ რაღაც მოხალისეებით და სხვადასხვა იმით, მაგრამ რუსეთი როგორც მეომარი მხარე იქ არ დაფიქსირებულა არც ერთხელ. ანუ ავტორიტეტი არ შეულახე, არ დაძაბულა. იმდენად რომ ეს და დღეს ახალგორის ოკუპაცია რუსეთს დაუჯდა საერთაშორისო იმიჯის ხრივ კრახად ელემენტარულად. ჩვენ რა ფასად დაგვიჯდა? ჩვენ ხედავთ ადამიანებს იგივე წეროვანის დასახლებას რომ გადავაკეთებთ. გეცოდინებათ, ხშირად გეტოებს ადარებენ ხოლმე. ხო, უბრალოდ და ამ საკრებულოს თავმჯდომარეო ადამიანი ამბობს გვეუბნებაო რომ ესო უნდა დაინახოს. მე გავიგე ხალხთან რა შეიძლება საკრებულოს. არა, ისევ ამბობს და ჩვენ რა ფასად დაგვიჯდა რუსეთს რომ თავი გეტოეს მათი ეს ირონიული შეფასებები ეს არის მათი ცინიზმის კიდე ერთი გამოვლინება, იმიტომ რომ ამ გეტოს ხარჯზე ამ ხალხმა გამოიზამთრა უბრალოდ და ორ თვეში თქვა სხვა რამეს იქ ვერავინ ვერ აჩენებდა და გარწმუნებთ რომ ყველა აფასებს იმას რომ ჩვენ ორ თვეში მოვახერხეთ ამის გაკეთება ეს თავარია რომ ისინი უკან დაბრუნდნენ და თქვათ ამაზე იყოს კონკრეტული გადაწყვეტილება ეს ესე უნდა იყოს მაგრამ ეს ზამთარი ხო რეალობა იყო ეს ზამთარი ამ ხალხს სადაც უნდა გაეტარებინა გასაგებია რა საკვირველია გაატარო ნორმალურ რა საკვირველია მათ უნდა გაეტარებინა და საინტერესოა ერთი დეტალი რა შეიძლება საერთოდ აი ესეთ პარემ ვიტყვი აი ყველაფერში ესეთ ცინიკურ დამოკიდებულებას ხო იმ ხალხისგან ნუ აი როცა გეტოს ეძახიან ამას როცა მე შემდგომში იმედია და აუცილებლად დოკუმენტები მაქვს წამოღებული როცა სპეკულირებენ დაღუპულების თემით კი მაგაზე მე კონკრეტული კითხვა უნდა დავსვა ეხა იმ ხალხისგან რომლებმაც 21 საუკუნეში მაშინ როცა საქართველოს ბევრი საბჭოთა კლიშესგან ძლივს გათავისუფლდა მაქსიმუმი რაც მოიფიქრეს ის რომ ისევ სადაც ზონიდან და კამერიდან რამდენიმე ჩაცუცქული ნარკომანი მოძღვრავს იმას საზოგადოებას რა მოძღვრავს საზოგადოებას იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა შევახვეწოთ რუსებს რომ როგორმე დაგვიპყრონ ისე რომ ნაზად უფრო და ნარკომანი ბატონგივი ვინც არის ისი საზოგადოება მათ მოყვა არავიშოს გაღიზიანდი განცხადებას აკეთებს გაღიზიანდი პოლიტიკოსი მას ალბათ მოსთხოვენ რომ პასუხი გასცეს ამას ბატონო არ არის პრობლემა მოითხოვონ პასუხი და ეჯიბრებიან ერთმანეთს უბრალოდ უზრდელობაში ხალაჩუნობაში, იმიტომ რომ ის თემები, რაც ეს ხალხი ბოლო დროს ტრადიციულად საუბრობს, მეტი არაფერი არ არის, უბრალოდ პირადი რაღაც შეხვედრების სცენების მოყოლა და ასე შემდეგ კიდევ ბევრი თემა, რომელზეც იქ საუბრობენ და ლაჩრობაში თუ როგორ ვის უფრო მეტად ეშინია რუსეთის და აი ამ საუბრებით უკვე ნელ-ნელა მივიდნენ იქამდე, რომ იმდენად ღრმად არიან რუსებთან შესული ისინი? ხო, რომ აი კამერაში ფეხები გაჩანს უკვე მარტო და ბატონგივი საქართველოს ხელისუფლებას ერთი ასეთი რამ თვისება, მოდით ასე ვიტყვი, წეგანაც იყო ანონში თქვენ აძირლებო გივით არგამაძის ცნობილი განცხადება. ნარკომანები, რუსებთან შეკრულები, მტრები, რატომ ადამიანებს არ აქვთ უფლება დასვან კითხვა, რატომ ჩაიდგნენ ომში? კი, ხალხო რა მოხდა? ვინ რა გადაწყვეტილება მიიღო? მე მგონი მათ უფლებას არავინ არ აყოლებს აბსოლუტურად. და მათ აქვთ აბსოლუტურად ღიად ეს უფლება და იყენებენ მას ყოველდღიურად და როგორც მათ აქვთ შეფასების უფლება, ისევე მაქვს მე სხვა ადამიანი ვარ. და რაც შეეხება იმ ცნობილ განცხადებას ნაძირლებთან დაკავშირებით. არა, მე ზოგადად ამოწმები მქონდა მხედველობაში. იგივე აზრზე ვარ, აბსოლუტურად იგივე აზრზე ვარ და ეხაც ვამ უფრო რუსთაველსაც დავიცავთ, ქალაქსაც და ქვეყანას. თქვენი განცხადება მოვისმინეთ, რუსთაველსაც დავიცავთო, ქალაქსაც, სოფელსაც, ეხლაც ამბობთ. მაშინაც ასე ამბობთ, ომის დაწყების პირველ დღეს იყო ეს განცხადება გაკეთებული. მეწოდებიანო რუსი ჯარისკაცების დედები. საბოლოო ჯამში რითი დასრულდა ეს ყველაფერი? იმით რომ იმ დედებმა მიიღეს დაახლოებით 3000 გვამი.
თავი დავანებოთ იმ დედებს. მოდით ჩვენს დედებს მივხედოთ, რომლებიც ძალიან მძიმე დღეში ჩავარდნენ ამ ომის გამო. მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. ოპოზიციაზე როდესაც საუბრობთ, კი, მე მესმის ხელისუფლების გაღიზიანება, ეს ძალიან მძიმე თემა, ომის თემა და როდესაც რუსეთის ოკუპაციაზე არის საუბარი, მაგრამ მათ აქვს სრული უფლება დასვან შეკითხვები. მაგალითად, ასეთი შეკითხვები იყო იგივე გადაცემაში, რომელიც თქვენ წეგან ახსენეთ, მე გუშინ უსმენდი გიორგი თავდგირიძეს და იგი ამბობდა, რომ ყველაზე გაუგებარი მთელი ამ ომის პროცესში იყო ისო, რომ რატომ შეწყდა საომარი მოქმედებები დღენახევარში ომის დაწყებიდან, ჯარი ხომ იყო აღჭურვილი ძლიერი, რატომ ვერ გაუწიეთ წინააღმდეგობა, თუ კი რუსეთს ჩავყევით ამ ომში, ამდენი ხნის ნაშენებმა არმიამ, რატომ ვერ მოახერხა საკუთარი ტერიტორიის დაცვა? ელემენტარულად როგორ არ გაუწიეს წინააღმდეგობა, გაუწია ჯარმა ოპტიმალური. ამაზე მე წინააღმდეგობას ჯარი გაცვლილი და ყველანაირად მომზადებული უბრალოდ ვერ გაუწია. კაპიტულაცია შეაფასა მანეს. არა, ნუ ეხლა გასაგებია ადამიანი რომელიც იყო დაჭერილი, ეხლა გამოვიდა და არის განაწყენებული, ესე შეაფასებდა მე სხვას მისგან თავდგირიძისგან არც აქვს არ მოვიდა. არა, თავდგირიძე ერთი სინამდვილეში ხალხო ინგა, მე მინდა აქედან კიდევ უკვე მენამდვილად მოუხადო უდიდესი მადლობა ყველა ჩვენ ჯარისკაც, ვინაიდან ისინი არიან ნამდვილი გმირები და მათ გაუწიეს მაქსიმალური წინააღმდეგობა რუსულ ჯარს. პირდაპირ ვთქვათ, პრაქტიკულად იმ 8000-იან კონტინგენტს რუსული ჯარის, რომელიც გადიოდა წვნეებს საზღვართან და რომლითაც ჰქონდა რუსეთს გადაწყვეტილი მთელი ამ ოპერაციის ჩატარება, ქართული ჯარი გაუმკლავდა და დაამარცხა ეს 8000-იანი კონტინგენტი. ამის შემდეგ შემოვიდა უკვე მინიმუმ 40000 კაცი, შემოვიდა ის რაოდენობა ტექნიკის და თვითმფრინავების ჩვენ გვაქვს დაფიქსირებული რადარზე ადრე, როდესაც ერთდროულად საჰაერო სივრცეში არის 52 რუსული თვითმფრინავი. ბუნებრივია, ამას უკვე ფიზიკურად ვერ გაუმკლავდებოდა ქართული ჯარი. ელემენტარულად ჩვენი ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა უბრალოდ წყობრიდან გამოვიდა. რაც შეეხება წინააღმდეგობას, მანამდე მე მინდა გითხრათ, რომ ყველაფერი იყო ძალიან კარგად გათვლილი, იმიტომ რომ ერთადერთხელ ავიდა ცაში ქართული ავიაცია და ამ ერთი აფრენით მან მოახერხა ერთი კოლონის განადგურება გზაზე, რითაც მთლიანი კოლონის მოძრაობა 2 დღით შეაჩერა, მოახერხა გუფთის ხიდის ჩანგრევა, რამაც ასევე შეაფერხა ძირითადი კოლონა რუსებისა და ახალი ბაზის გამწყობრიდან გამოყვანა. შემდეგ შეწყდა, არ შეწყდა, ნუ არ არის ესე. შემდეგ მუშაობდა артиლერია, რომელიც მუშაობდა იდეალურად უბრალოდ და ცხვირს არ აყოფინებდა ამ რუსულ კოლონას შიგნით. გარდა ამისა, ფეხბურთელებმა განახორციელეს ის ცნობილი ოპერაციები, რომლებიც რუსებმაც კი აღწერეს ხურულოვის დაჭერასთან დაკავშირებით და შემდეგ მოხდა ის, რომ გამოვიდა ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა წყობიდან, ასე რომ თვითმფრინავებით განუწყვეტელი დაბომბით მათ მოახერხეს ის, რომ артиლერია ჩვენი გაწიეს უკან, ის ვეღარ წოდებოდა იმ ადგილს, რომ კოლონა შეეფერხებინა და კოლონა შემოვიდა. აი ეს იყო და ეს იყო გამარჯვება რაოდენობით და არა ვთქვათ გასაგებია, თუმცა ერთი კითხვა, რომელიც დღემდე ისმის ჟურნალისტებშიც, მოდით მე თქვენს ოპონენტებს შევეშვები, ჟურნალისტის სტატუსიდან დავსვამ ამ კითხვას, ვინ იყო ის კონკრეტული პიროვნება, ვინც გასცა ბრძანება ომის დაწყების და შემდეგ შეწყვეტის, კონკრეტულად თუ შეგიძლიათ მითხრათ, კონკრეტული გადაწყვეტილება ვისი მხრიდან იქნა მიღებული? კომისიის ხდომებზე ყველა მოისმინა ძალიან კარგად, დეტალურად ზუსტად. პირველი ბრძანება ზოგადად ჯარის ჩართვაზე მიიღო პრეზიდენტმა, ეს იყო 3 ბრძანება მოიხსენებათ, კოლონის შეჩერება, საცეცხლე წერტილების განადგურება და მოსახლეობის დაცვა, რომელიც აღასრულა გენერალური შტაბის უფროსმა და შეწყვეტად შესაბამისად ბუნებრივია იყო მიღებული გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ უნდა თავარ ზღუდეთ მიიჩნდა თბილისი, როგორც სახელმწიფოებრიობის ასე ვთქვათ, გარანტი და ქვეყნის არსებობის და იყო უკვე აშკარა, რომ სწორედ სახელმწიფოებრიობაზე მიდიოდა შეტევა და არა ცხინვალზე და ვთქვათ, არა ახალგორზე ან სხვა რაიმე წერტილზე და აქედან გამომდინარე ჯარი იქნა პირველ რიგში გადარჩენილი ელემენტარულად გაჟლეტვას, ვინაიდან იქ ძალიან ცოტა ხანში იქნებოდა საშიშროება, რომ ქარელიდან სხვა ადგილებიდან გადაადგილებული რუსული ჯარი იქ მოიხსენებათ ისეთი ადგილებია, რომ ყველა მხარეს შესაძლოა გასვლა, მოაქცევდა ჯარს ალყაში და შემდეგ უკვე ნელ-ნელა გაანადგურებდა. ჯარი იქნა შენარჩუნებული, იქნა გარანტირებული თბილისის დაცვა
და ამან უზრუნველყო ის, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა გადარჩა. კარგით, მე სამი კითხვა დამჭა თქვენთან, ერთი დაღუპულთა რაოდენობაზე, ერთი კიდევ ბოლოს მოგვიანებით და მანამდე კოდორის თემაზე. ერთი ასეთი კიდევ ბრალდება, რომელიც გაისმის, მე გისვამთ ამ კითხვებს, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც გაისმის დაკარგულ ტერიტორიებთან, აგვისტოში დაკარგულ ტერიტორიებთან მიმართებაში არის კოდორის თემა. აი, როდესაც ხელისუფლებას აბრალებენ და მის პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, მე ხშირად ამ სტუდიაშიც მომისმენია და სხვა სტუდიებშიც ასეთი ბრალდება. რა ქონდა კოდორს დასაბრუნებელი, როდესაც სააკაშვილი გამოდიოდა და ამბობდა, რომ აი კოდორი დავიბრუნეთ, აი აფხაზეთის ტერიტორია დავიბრუნეთ, აი ქართული დროშა ავაფრიარეთ, გადავიყვანეთ აფხაზეთის სტრუქტურები. დიახ. ერთ სად არის ემზარკვიციანი ახლა? მანამდე ავად თუ კარგად ემზარკვიციანი ხო აკონტროლებს და ქართულ ბატალიონთან ერთად მონადირესთან სად არის არ ვიცი მე არ მახსოვს ემზარკვიციანი. იმაში აფხაზეთში და ეხლა ალბათ არის დაბრუნებული რუსებთან ერთად კოდორში. აი ეს არ არის პასუხი მოხდებოდა მანამდე ემზარკვიციანი ბატალიონი ირაკლი ალასანია თუ არ ვწდები ამის გამო დაუპირისპირდა კიდეც თავის დროზე ხელისუფლებას, როდესაც გადაწყდა ბატალიონი მონადირის გაუქმება. თქვენი ოპონენტები ასევე ამბობენ, რომ ავად თუ კარგად ეს კოდორი იყო შენარჩუნებული და ეხლა შენარჩუნებული ვისთვის ქალბატონო ინგა? საქართველოს. არა, იყო შენარჩუნებული. არა, კვიციანებისთვის და იმ ბანდისთვის, რომელიც იყო ბაჩო არღოლიანი, რომელიც ხან ქურდი ხდებოდა, რომელიც ამაზეც არ მეწონთ, იყო ჩაძირული ნარკომანი, მას უპოვეს იმდენი წამალი იქ რომ წენია მე უბრალოდ იმ ადამიანების და ეს არ იყო, ეს იყო ტერიტორია, რომელსაც აკონტროლებდა რაღაც ბანდა და რომელიც იყო გარიგებაში აფხაზებთან და რუსებთან. ქართული დროშა იქ ხო, რამჩნევა, ეს არაფერს არ ნიშნავდა იქ ქართული დროშის პრიალი საქართველოსთვის. რეალურად ის რომ კვიციანი, ნუ მაშინვე იმავე დღეს ORT-ზე რეაბილიტაცია ლაპარაკა და შემდეგ სადაც ცხოვრობდა, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ვნახოთ ვინ იყო სინამდვილეში კვიციანი, ხო? ეხლა მე ვარ ვითომ პაატა დავითაია და სტრაფტებში გისვამთ ამ შეკითხვას. კოდორი რატომ დავთმეთ, ბატონო გივი? რატომ ვერ დავიცავით კოდორი? კოდორის დათმობა მოხდა ცხინვალში საომარი მოქმედებებიდან რამდენიმე წელი. ისევ იგივე, აქ მიზეზი ერთი და იგივეა. აქაც გაჩნდა ეჭვი, რომ ხელოვნურად ხომ არ გადააბარესო რუსეთს. არა, იგივე მიზეზია სინამდვილეში, ხო, იყო დარტყმის ცენტრალური მიმართულება განსაზღვრული, მოდიოდა თბილისზე ეს ყველაფერი და ამ დროს კოდორის დაცვის მცდელობა იქნებოდა უბრალოდ უაზრობა, რომ კოდორის, რომელსაც უტევდნენ ჰაერიდან, ხმელეთიდან და პლუს კიდე ბოლოს ზღვიდან შეუტიეს იმ თავისი მონჯღრეული, მაგრამ მასკვათი მაინც. ამიტომ ეხა ეს იქნებოდა, არ ვიცი, რაღაც თვითმიზანი, როცა ჩვენ იქ ჩავხოცავდით კიდე ხალხს. გასაგებია, მე მინდა გულწრფელად გისურვოთ არა მარტო ახალგორის და კოდორის, არამედ სოხუმის და ცხინვალის დაბრუნება საქართველოს ხელისუფლებას, იმიტომ რომ ამაში ალბათ ყველა ერთიანი იქნება, მაგრამ აქვე ერთი კითხვა უნდა დავსვა. რატომ არსებობს განსხვავებული ინფორმაცია, ბატონო გივი? აი, როდესაც თქვენ საუბრობთ ხოლმე შედეგებზე, ერთი ტენდენცია აშკარაა, ხშირად ხდება უფრო აქცენტის გადატანა. აი რა წააგო რუსეთმა ძალიან დიდი დანაკარგი ნახა, ამაზე არავინ დაუც, მაგრამ ჩვენ რა წავაგეთ, უბრალოდ არა, უბრალოდ ასეთი ტენდენცია არის, რომ აი ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, მაგრამ ეს მათ ნამდვილად ძალიან ბევრი წააგეს, დაკარგეს, მაგრამ რაც დავკარგეთ ჩვენ. ოპოზიცია ამბობს, კონკრეტულად მე მახსენდება ამ სტუდიაში ნინო ბურჯანაძე, რომელმაც გააკეთა განცხადება, რომ რაოდენობა დაღუპულთა არის არაზუსტი მისი ინფორმაციით და საერთოდ ხელისუფლება ხელოვნურად აჭიანურებდაო დაღუპულთა გვამების გადმოსვენებას. იგივე ეჭვი გამოითქვა შემდეგ ლევან გაჩეჩილაძის მხრიდან. მე თქვენი კითხვაც მახსოვს, მე რაზე დაყრდნობით ამბობთ ამასო და იმის პასუხი და მე ვერაფერი ვერ გავიგე. მითხარით, რამდენი ადამიანი დაიღუპა და რატომ აცხადებს ოპოზიცია რომ არსებობს განსხვავებული დოკუმენტები, მაგრამ პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ განსხვავებული ინფორმაცია არ არსებობს, იმიტომ რომ იმ ხალხისგან გარდა ჰაერზე ნასროლისა, რომ გონი ცოტა მეტი უნდა ყოფილიყო, სხვერპლი ინფორმაცია მე ვერ გავიგე. მას მერეც რაც თქვენ კითხეთ, მაინც ვერ გავიგე, აქვს თუ არა რაიმე განსხვავებული ინფორმაცია. სინამდვილეში მე მართლა ძალიან დიდ წუხილს გამოვხატავ, იმიტომ რომ ამ თემით სპეკულირება, ნუ ეს არის ალბათ ბოლო, რაც შეიძლება ადამიანმა გააკეთოს, მით უმეტეს ხალბატონმა, დედა ხო არის ბოლოს და ბოლოს ელემენტარულად არა. ეს არის სუფთა წყლის სპეკულაცია, იმიტომ რომ ელემენტარულად ამდენჯერ თუ ამბობს, რაღაცა ინფორმაცია ხომ წარმოადგენს, ან ვინმე წარმოადგენს, ვინც ამას ამბობს. ხო არ შეიძლება უბრალოდ იმისთვის, რომ ხალხი გავიზიანდეს, დააჯახო ესეთი რაღაცა და ეს ადამიანები ერთ შეუძლები კიდევ ერთხელ გააღიზიანო. მე პირველ რიგში მინდა დაღუპულების, მშობლებს და ახლობლებს უდიდესი მადლობა მოუხადო იმ მოთმინებისთვის, იმ მართლაც აი რაფინირებული კულტურისთვის, რომელიც გამოავლინეს მთელი ამ ხნის
განმავლობაში და ეს ხალხი არის უდიდეს პატივისცემის ღირსი, იმიტომ რომ მათ გაიარეს ძალიან საშინელი პერიოდი და ეს სამწუხაროდ ჯერ ბოლომდე არ დამთავრებულა კიდევ. და მინდა გითხრათ ის ციფრები, რომლებიც არსებობს. მე ამოღებული მაქვს დოკუმენტები და ვინაიდან კომისია, რომელიც არსებობდა, იყო პარლამენტთან და მე უხელმძღვანელობდი მას, ეხლა ამჟამად იმის გამო, რომ უკვე დაკარგულების ძიებაში აშკარად მეტი რესურსი შსს-ს გადაეცა შსს-ს ეს ყველაფერი და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერი და ყველას უთხრა, რომ ვინც ეძებს ვიღაცას, ვისაც რაღაც პრობლემა აქვს შსს-ს მიმართონ და კერძოდ შოთა უტიაშვილს ამასთან დაკავშირებით. დაღუპულები არის ესე, ჩვენ რო ვთქვათ, თავდაცვის სამინისტროში არის 179 დაღუპული. აი ეხლა მე ვამბობ ციფრებს, რომლებიც შეუძლიათ გადაამოწმონ როგორც გნებავთ და თუ ვინმე სხვა ინფორმაციას მოიტანს, მე ვაგებ ამაზე. კი ბატონო, გისმენთ. 179 დაღუპული არის თავდაცვის სამინისტროში. 14 დაღუპული არის შინაგან საქმეთა სამინისტროში და 203 დაღუპული არის სამოქალაქო. შემდეგ დაჭრილები არის 1198 დაჭრილია თავდაცვის სამინისტროში, 20 დაჭრილია შინაგან საქმეთა სამინისტროში და 1132 დაჭრილია სამოქალაქო მოსახლეობაში. ეხლა რაც შეეხება დაკარგულებს, ეს ყველაზე მძიმე ნაწილი არის აქ. დაკარგული არის 15 ადამიანი თავდაცვის სამინისტროდან, 2 ადამიანი შინაგან საქმეთა სამინისტროდან და სავარაუდოდ 28 ადამიანი სამოქალაქო. ეს როგორც ჩანს არის ჩვენ ამ თემაზე წითელ ჯვართან ერთად მუშაობთ. ეხლა ეს არის უფრო ის ადამიანები, მოხუცები, რომლებიც დარჩენ საომარი მოქმედების ზონაში და ვერ მოახერხეს გამოსვლა. მე მინდა გითხრათ, რომ რაღაცა ასე ვთქვათ, შფოთვა ყოველთვის ჩნდება ამ პროცესის მიმდინარეობისას. ეხლა პირველ რიგში ის, რომ გვამები, ცხედრები სამწუხაროდ, რომლებიც ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევით მოვიპოვეთ და გახსოვთ ალბათ, რომ ამ პროცესში იყო თავად პატრიარქის ჩართული პირველ ეტაპზე საპატრიარქო და შემდგომ მე უბრალოდ უდიდესი მოწიწევით მინდა მოვეხსენიო მეუფე ანდრია, რომელმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად გამოიტანა ეს ცხედრები ძალიან მძიმე პერიოდში, ეს 46 ცხედარი და მთლიანად ჩართულია დღემდე ამ პროცესში. მე ასევე მინდა დიდი მადლობა უთხრა მამუკა მუჯირს, თავდაცვის მინისტრის ყოფილ მოადგილეს, რომელიც თავიდან ბოლომდე მართლაც ხშირად სიცოცხლის ფასად იყო ამ პროცესში ასევე ჩართული და ამ ხალხის ძალისხმევით ჩვენ მოახერხეთ ცხედრების გამოყვანა, მაგრამ ცხედრები იყო გახდილი ყველა სამწუხაროდ და ოსებ შემთან საუბარში წამოსდათ, თავდაპირველად ისინი იყვნენ ჩაცმულები, მათ სპეციალურად გააკეთეს ეს, რომ ჩვენ ესე გვეწვალა, როგორც ეხლა ვწვალობთ და ცხედრები იყო იმდენად გახსნილი, ახლა არასასიამოვნო თემაზე, მაგრამ მიწევს ამაზე საუბარი, რომ მათი უბრალოდ კუნთოვანი ქსოვილის გამოყენება ამ პროცედურებისთვის იყო შეუძლებელი, ამიტომ ძვლის ტვინიდან მოხდა სინჯების ამოღება დნმ-ის და აქედან გამომდინარე პროცესი ძალიან გაიჭირა. კარგით. ეხლა დღეისათვის არის კიდევ 9 ცხედარი, რომელიც არის არაიდენტიფიცირებული, მაგრამ მათზე ხელმეორედ განხორციელდება კიდევ ეს პროცედურა, მაგრამ როგორც ჩანს, ეს ცხედრები არ უნდა იყოს იდენტიფიცირებადი ჩვენ მხარეს, ამიტომ ჩვენ მათ დნმ-ის სინჯებს ვაძლევთ რუსებს იმისათვის, რომ ნახონ ხო არ არის ეს მათი ცხედრები. ჩვენ სხვის ცხედრები არ გვჭირდება. და უბრალოდ რამდენიმე გვარი მინდა გითხრათ, რაც ასე ვთქვათ, არის ხოლმე, აი რამდენიმე თემა იყო ხალატოინგა, როდესაც გამოჩნდა ძველ კადრებს იმეორებენ ხშირად სხვადასხვა არხები, სადაც რუსული ტელევიზიის ეთერში იყო ნაჩვენები ჩვენი ტყვეები. მათ შორის ვთქვათ, რომელაშვილები, ტანკისტები RTR-ზე იყო პირველივე დღეს. სამწუხაროდ მინდა ვთქვა და ეს იწვევს იმის ახმას, რომ ესენი ცოცხლები არიან, სადღაც არიან დაკარგულები. სამწუხაროდ დღეს უკვე ერთ-ერთი ძმის, რომელაშვილის ცხედარი არის იდენტიფიცირებული. ეს მართლა გმირები იყვნენ, 2 ძმა და 1 ბიძაშვილი, ტანკისტები, რომლებიც უბრალოდ ამ ტყვეობის დროს დახვრიტეს. და ესე არის ამ ხანგრძლივობის გამო არის ვთქვათ, ბატონი ყულოშვილის მშობლები, რომლებიც თავიდან დიდი ნდობით იყვნენ გამშვალულები, შემდეგ როცა იდენტიფიკაცია მოხდა, ამ პერიოდში მათ რაღაც ლეგენდა შეიქმნეს, რომლის დაჯერებაც უნდა და არ უნდათ რომ დაიჯერონ ეს ესეა, მაგრამ დნმ-ის იდენტიფიკაცია არის უტყუარი და საბოლოო. ამიტომ
თუ და კიდე ერთ ბოლოს ვიტყვი ერთ რაღაცას, რომ იყო თავიდანვე ლაპარაკი აი გივით არგამაძე რომ მიუშვეს, ვინმე სხვა მიეშვა, თქვა პალატა ზაქარიაშვილი ასე შემდეგ. პრობლემა არასდროს არ ყოფილა, რატო არ დაგვეხმარა ეს ხალხი ვინ დაუბრკოლა? მათ თუ საშუალება ქონდათ, მათ რომ სურვილი რო გამოეთქვა, ჩვენ ეხადზათ ვარ, ხალბატონი. კითხავს რომ სვამენ ბატონო გივი პასუხად ისმის აი ეხლა რაღაც მტრები და რუსეთთან შეკრულები და ასე შემდეგ შესაბამისად ძალიან საერთოა ეს არ არის თემა, როცა ჩვენ შეიძლება ანტაგონიზმი გეთანხმები. ამაზე მე ეხლა ვიტყვი რომ თქვათ იგივე ხალბატონი ნინო ბურჯანაძე, ხო? რომელსაც აქვს შვენიერი კავშირები იგივე რუსებთან, თქვათ, ყავს მამა ბატონი ანზორი, ყავს მეუღლე, დაგვეხმაროს და მოგვიძებენ საერთოდ კაც ვეძებ. 17 ადამიანს შვენიერი კავშირები რუსეთთან ყავს მამა ანზორ ბურჯანაძე. აი ამ მოძიების პროცესში ხალბატონი ინგა სამი რუსი გენერალი ერთი კვირა მეკითხებოდა კაკოი რეიტინგ ნინო ანზორავნი და იმ ხალხმა წესი დაარიცის საერთოდ რეიტინგი რას ნიშნავს და რა ვიცი, არ ვიცი ვერ. თქვენი მინიშნება ამაზე იყო ბატონო? არა, ჩემი მინიშნება იყო იმაზე, რომ ჩვენ მივიღებთ ნებისმიერ დახმარებას ამ ხალხის მოძიებაში. ჩვენ ვეძებთ 15 კაცს სამხედროს, 2 შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს და 28 სამოქალაქო დაკარგულს. ნებისმიერი ადამიანისგან მივიღებთ დახმარებას და ვიქნებით ძალიან მადლობელი. კახა ბენდუქიძე უკვე სტუდიაში შემოვიდა, მე ვხედა უნდა დაგემშვიდობოთ ბატონო გივი და ერთი რაღაც უნდა დავამატო. აუცილებლად ხალბატონი ინგა მომენტის საშუალება მე დამსახურებული თქვენი სტუმარი ვარ და ერთი რაღაც მათქმეინეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. 60 ოჯახმა დაღუპულებიდან მოითხოვა, ვთქვათ, სამსახურში დახმარება, მათგან ნაწილი დასაქმდა კერძო სტრუქტურებში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 32 ოჯახის წარმომადგენელი დასაქმდა ისევ ჯარში და აქედან 12 არის გარდაცვლილების ღვიძლი ძმები. და კონტრაქტზე ეხლა პირველ დღეს მოვიდა 800 კაცი. ამიტომ ჩვენ შევინარჩუნეთ არა მხოლოდ ჯარი, არამედ მებრძოლის სულით. ძალიან დიდი მადლობა. ერთი ისტორიით მინდა თქვენთან საუბარი დავამთავრო, მე არ დავასახელებ მის ვინაობას, თქვენი უმრავლესობის ყოფილი წევრი იყო. მან მომიყვა ერთხელ მიხეილ სააკაშვილმა დაგვიბარა კანცელარიაში. ეს იყო ჯერ კიდევ მაშინ, როცა ნაციონალური მოძრაობა დაუშლელი და ერთიანი იყო. და იყო დარბაზი ჩაბნელებულიო. უეცრად ვერ მივხვდით რა ხდებოდა, უმრავლესობის ხდომა იყო. აქეთ იჯდა მაია ნადირაძე, იქით ნინო ბურჯანაძე და ველით პრეზიდენტს. ამ დროს შემოდის პრეზიდენტი და უცბად მიდის მონიტორზე კლიპი აფხაზეთის შესახებ. ნინი ბადურაშვილის და შემდეგ ამას მოყვა გამარჯობა აფხაზეთო შენი. და მაშინო პათოსი იყო ესეთიო, რომ აი ეს არისო გზა, ვითა ჩვენ უნდა დავიბრუნოთ აფხაზეთიო. რა სიტყვით ამაზე ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს იყო მართლაც აი რაღაც ისეთი უცნაური პოლიტიკა, რომელსაც ატარებდა საქართველოს ხელისუფლება, პიარ აქციები, კლიპებით დაბრუნებული ტერიტორიები და სინამდვილეში სახეზე მივიღეთ დაკარგული ტერიტორიები. მე ვფიქრობ, ამ კლიპს უნდა თავისი დანიშნულება ძალიან მარტივი. იყო ასეთი ფაქტი? ყოფილიყო, სული ყოფილიყო იმის მოლოდინი, რომ ამისთვის, ამ საქმისთვის ყველას უნდა გაეკეთებინო ყველაფერი, რაც შეიძლება. ჩვენ ეხლაც ვაკეთებთ ყველაფერს. ხალხო, მთავარი ეხლა რაც არის, აი ხალხს აინტერესებს, ეხლა ყველაზე მეტად არის საფრთხე, არ არის საფრთხე. მთავარი არის ის, რომ რუსეთმა ზუსტად უნდა იცოდეს ფასი იმისი, თქვათ, თუ რა შემდგომი ნაბიჯები აქვს დაგეგმილი. დღეს ფასი იმდენად დიდია, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთისთვის ფართომასშტაბიანი სამხედრო შეტევა საქართველოს ხელმეორედ დღეს არის გამორიცხული. იმიტომ ეს მას დაუჯდება უბრალოდ განადგურების ფასად, არ ჩვენგან ფიზიკურად კი არ ვამბობ. სოფლიოდან ვამბობ უბრალოდ. ფასი იმდენად მაღალია, რომ ეს ჩვენ დღეს გვიცავს. დიდი მადლობა. და ჩვენ მე დარწმუნებული ვარ, ვნახავთ კიდე ცოტა ხანში. ისეთ რუსეთს, როგორც იყო ელცინის რუსეთი და ელცინის რუსეთის დეფოლტის პერიოდში ჩვენ ძალიან სწრაფად მივახტევდით გამარჯვებას მე ამაში. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რუსეთზე გაკეთებული განცხადებები არის ხოლმე სწორედ ოპოზიციის მთავარი ბრალდება. ძალიან დიდი მადლობა, რომ არ ყოფილიყო ის განცხადებები, შესაძლებელია ასე არ მომხდარიყო ასე ჩართვა საქართველოსი ასეთ პროვოკაციაში. გივით არგამაძეს უსმენდით, თქვენ რამდენიმე წუთში კი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება კახა ბენდუქიძე პირველად პირდაპირ ეთერში, სხვა შორის კახა ბენდუქიძე გრიგოლ ვაშაძესთან ერთად არის ის ადამიანი საქართველოს ხელისუფლებაში, ვიზეც ომის შემდეგ მუდმივად ისმოდა ხოლმე ასეთი კითხვა, რა ოკუპაციაზე ვსაუბრობ ჩვენი ქვეყნის არ რუსეთის მხრიდან, თუ კი მთავრობაში რუსეთის ორი მოქალაქეა, ისე საინტერესო არის თუ არა ბენდუქიძე კვლავ რუსეთის მოქალაქე, დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ვართ ეთერში. კახა ბენდუქიძე საქართველოს ხელისუფლებაში აღარ იქნება. რაც
მაშინ რომელიც სააკაშვილის მთავრობაში ყველაზე სკანდალური ფიგურა და ოპოზიციის თავდასხმის ყველაზე ხშირი ობიექტი იყო. რატომ მოხსნეს თანამდებობიდან და არის თუ არა შანსი ნოღაიდელის ყვალს მიყვეს. უბუშახოს სარვაპირებას რომ გაზღუდშიო და რაღაცა ეს წერეთელმა დაგვიბარა რომ გამოვიდეს რაღაც და მე გავხსნე. რა შეეწირა კახა ბენდუქიძე და რატომ მაინც და მაინც ახლა გაუშვეს თამაშიდან გავლენიანი ჩინოვნიკის სამთავრობო ეპილოგი დღეს პირველი არხის პირდაპირ ეთერში ზუსტად 20 საათზე ბენდუქიძის ბოლო დღეების სახელმწიფო კანცელარიაში. მე რომ სულ დავაგებულად მელაპარაკა არავის არაფერი ცუდი არ მეთქვა არავისთან არ მეჩხუბა არავინ არ გამენაწყენებდა აქვე რომ ყოფილიყავით გამხდარი ხერათმიანი ურჩვალება რომ ცოდნა ფრანგული და არაბული და სხვა ადამიანი იქნებოდა ხო მე რაც არის ვარ რატომ უწოდებს წასვლის დღესაც კი ოპოზიციას იდიოტების გუნდს და ვინ აწარმოებდა გარიგებებს ხელისუფლებასთან საკუთარი ნათესავების დასაქმებისთვის კახა ბენდუქიძის პოლიტიკური კვირა. მნიშვნელოვანი მოვლენები, განსხვავებული კომენტარები, საინტერესო სტუმრები და მწვავე დისკუსია პირდაპირ ეთერში. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს 23 საათზე. ნათია სორდიასთან ერთად. პირველი თემა პირველ არხზე. გლამურად ქცეული ჩვეულებრივი სახე და ფეშენ ფოტოგრაფიის საიდუმლო გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. შემთხვევითი არჩევანი არის გოგონა და გარდასახვა ფოტოობიექტივში. არასტანდარტული გარეგნობა აქვს, ანუ დიდი თვალები, ცოტა წარბი, ანუ ეს უნდა გამოვიყენოთ ჩვენ. ობიექტივის ფავორიტების უკვე ახდენილი ოცნებები. კამერა მართალია გრძნობს და მე ვფიქრობ ფოტოს, როდესაც იღებ ხო აი ამ ფოტოზე ჩანს შენი შინაგანი სამყარო, შენი შინაგანი განწყობა. კრისტი არის კამერის მანიაკი. ობიექტივთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ძალიან მიყვარს. მთლიანად შევდივარ და ეს ენერგიის გაცვლა ხდება. და მათი რჩევები ჩვენი პროექტის გმირს. ვიფიქროთ რამე კარგზე. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება საოცრება. უჩვეულო ექსპერიმენტი სტუდიაში. დიდი ამხელი რატო დგას ჩვენ სტუდიაში დაბაზანი და თანაც შიგნით წლიცავზე. ნელა აი როგორ ხარ? პროფილი. შენ უნდა ფოტოსესია წყალში და გლამურისათვის გაღებული მსხვერპლი. გოლი. ჰა? ვიდის მართლა? სახე მჭირდება. საერთოდ რო ნახოთ რა გამოვიდა საბოლოო ჯამში. ჩვენი თავგადასავალი წარმომადგენლად თამპუას და შეიძლება და ესეც კარგი გამოჩენილი ყავით. ფოტოსესია, რომელმაც ერთი გოგოს ცხოვრება შეცვალა. ნახეთ გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია. პირველი არხი წარმოგიდგენთ. ქალაქური სიმღერებით გამთბარი თბილისური სანამო. დღეს 22 საათზე. ტრიო თბილისი. თქვენი სასიამოვნო განწყობისათვის. პაშონ ბოდიში რა შე რატო უნდა მოვიტყო სად არის მან ტყუილი მე ვერ ვხედავ ვთქვათ მე რა მოხდება ენერგეტიკაში და ნუ ალბათ ენერგეტიკის მინისტრი ვერ ხედავს ან დებილი უნდა იყოს ან მართლა ვერ ხედავს ან და გააგდოს სამსახურიდან უბრალოდ გავიკე რა განცხადება გააკეთა ეკონომიკის მინისტრს ამჟამად ენერგეტიკის მინისტრის არ ვიცი ვის არ რაღაც გააკეთე განცხადება და ვერ გავიგე თუ განმარტა მე ვერ გავიგე მარტო ძალიან კაი მე არ ვიცი რა არის სტრატეგიული ობიექტები მე არ მესმის ეგა და ვერ ამიხსნა ჯერჯერობით ხომ არ ფიქრობთ რომ შეხდებით რომელი საათია ხალხო თქვენ ქართული იცით
აუ მაგვიანდება. არა სხვა კომიტეტში უნდა ვიყო. დაახლოებით 500 მილიონის მიღებას გეგმავს საქართველოს. საინტერესო როდემდე უნდა იცხოვროს ქვეყანამ დონორების იმედზე. მე ვთვლი რომ და პრეზიდენტმაც მე მითხრა და პრემიერ-მინისტრს რომ ჩვენ ალბათ ეს ბოლო რაუნდია და 2007 წლიდან როცა ეს სამწლიანი პროგრამა დამთავრდება უნდა ასე გასცდი ხელი მათხოვრის ხელი უნდა მუშტად გადავასვათ თქვა კმარა ცოტა წესიერ მოიგეთ წყალკო რა მოგივიდა რა მოდაგრიათ ეს ნაციონალური კაპიტალი ეს ხო ეფემერული ცნება არა ნაციონალური კაპიტალი არის ვიღაც ადამიანი ქართული ადამიანი ხა რატო უნდა დავიცვი ის კაცი თუ იმას არ აქვს მაგის შნორო გამოუშვას იაფი დღესასწაული მაგალითად ხელშემწყობილობაში მთავრობის თუ ბიზნეს დაუბრუნდებით ადამიანის ბიზნესმე დაამთავრე კაიხნის წინ ხარობაში მოსწონდა ანუ სახელმწიფო მოხელე იქნებოდა არა კაცო რა თქმა უნდა ორი ვარიანტია მარტო არა რა ვარიანტია იქნება მაგალითად გოგოს შეაშო რატომ მოიხადა ბოდიში მე სუსტად დავახასიათე ის მდგომარეობა რომელშიც არის დღეს ოპოზიცია ანუ რომელიც არის უსუსური და უნიათი და ამაში ბოდიშს მოხდეს აუცილებლობას ვერ ხედავ ვერანაირს და ეს არის პოლიტიკური კლოუნადა უბრალოდ შეუძლებელია არც ორ კვირაში ჩემს საქმეებში ზაგრამი დოკუმენტიზება მათ მიერ არც ორ კვირაში არც 200,000 წელში ასე დოკუმენტები არ შეიძლება არსებობდეს მაგაზე შეგვიძლია როგორ ახალ სპილო ვიყიდე ისეთი კაი სპილოა ეროს მისო რაღაც საერთოდ ხელისო მანქანას გადაანებს როგორც საჭიროა ბავშვებს უბისო დიდ ბაბუზებს და თანაც ეცხოვს აუ მომხდარა ის თუ მეცნიერო მაშასე ეს არის კახა ბენდუქიძე ეს იყო უпростоრეთ კახა ბენდუქიძე საქართველოს ხელისუფლებაში მას უკვე ალბათ დღეიდან ან ორშაბათიდან მოუწევს რომ დატოვოს საკუთარი კაბინეტი ბატონო კახა ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მოსვლისთვის როდესაც მე მეკითხებიან ხოლმე თქვენი საყვარელი რესპონდენტი ვინ არისო ერთ-ერთს ვასახელებ ხოლმე კახა ბენდუქიძეს იმიტომ რომ ყოველთვის არის საინტერესო როგორც რესპონდენტი ვამბობ თუმცა ძალიან დიდი აგრესია ძალიან ბევრი სკანდალი და ძალიან ბევრი უკმაყოფილება კახა ბენდუქიძის მისამართით იყო მთელი ამ წლების განმავლობაში. მე არა მე დღეს მომიწევს ძალიან ბევრი იმ შეკითხვის დასმა, რომელიც კახა ბენდუქიძის მისამართით გაისმოდა, არსებობდა აგრესიას ამბობთ, რატომ ჩემზეც ასე ამბობენ, ხო, აგრესიულიო. კარგით, მოდით მაყურებელს მივანდოთ, ვინ უფრო მეტად არის აგრესიული, მე თუ კახა ბენდუქიძე მათი აზრით. მე კი დავიწყებ თქვენთან საუბარს, რატომ მოხსნეს და რა იყო ამის მიზეზი. გაჩნდა რამდენიმე ვერსია, ეს იყო ნიკა გილაურის პირადი ანგარიშწორება, რომლის მისამართითაც ერთ დღეს თქვით, რომ ანდებილი ან სამსახურიდან გასაშვებიო, ეს იყო შიდა დაპირისპირება ხელისუფლების, მე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ლაშა ჟვანია დანიშნეს თუ არა ეკონომიკის მინისტრად, მან მაშინვე თქვა, რომ მას არ აინტერესებდა ეკონომიკის დამაბრკოლებელი პირი, თუნდაც მისი სახელი კახა ბენდუქიძე ყოფილიყო, თუ შესაძლებელია ხელისუფლებას სურს გაუშვას არაპოპულარული სახეები და უფრო შედარებით დადებითებით ჩაანაცვლოს იგი, რა სიტყვით თქვენ? ну ჯერცერთი მე არ ვარ დარწმუნებული რომ ეს აი ბოლო თქვენი ჰიპოთეზა საერთოდ სწორია რა პოპულარული სახეების და არაპოპულარული სახეების გაშვებაზე თქვენ თქვით რომ თვლით რომ პოპულარული იყავი არა მე ვთქვი უბრალოდ რომ ჩემი ხელისუფლების მუშაობის შესახებ ალბათ აი სადღაც თავისუფლების მოედნიდან სააკაძის მოედნამდე არის ძირითადად ცნობილი ახლა არ ამგონია რომ მე მასობრივად ცნობილი ვიყო რომ ჩახვიდეთ სადმე სიგნახში ან ხაშურში ან წალენჯიხაში არ ამგონია რომ ადამიანებს დამიჯერეთ თქვენ ხართ სკანდალურად ცნობილი კახა ბენდუქიძე მოდით ამაზე ნოვიდავებთ არა რატო ნოვიდავებთ რა ტყუილი იმაზე რატო უნდა ვიდაო რაზე მედავებით რომ არ ხართ ცნობილი არა ну როგორ ვარ ცნობილი მინდა გითხრათ რომ ამასინათ ერთმა კაცმა რომელსაც ну საკმაოდ რაღაც სახელმწიფო სამსახურში მუშაობდი ყობა გამაჩერა და მეუბნე რომ ბატონო კახაო თქვენ ხო ვიცე-პრემიერი ხართ ხო ადამიანს ეს შეიძლება ეს თბილისში ხდება ხო აეროპორტში ну ესე იგი ეს ну დამერწმუნეთ რომ არა საქართველოში რამე რომ შეგეშალოს მსგავსი დიდი შეცდომა არ არის იმიტომ რომ მინისტრი ერთ დღეს განათლების მინისტრია მეორე დღეს გენერალური პროკურორი უკაცრავად ამაზე მოვიდა ეგეთ მინისტრი არ ყოლია რომ ერთ დღეს იყო განათლების მინისტრი მე გენპროკურორის მოადგილე ხომ გახდა მე განათლების მინისტრი კარგი რაზე ვდაობთ მე სხვა დავი იმაზე რომ მე არ მიყვარს უბრალოდ ტყუილებს ლაპარაკობენ მე არ საუბრობ ან როდესაც ასე ვთქვათ დაუსაბუთებელი არგუმენტები საღდება ასე ვთქვათ ცნობილ ფაქტად მაგრამ თქვენ კი ხო ამაზე არ იყო რატო გამიშვის მე ანუ ეს უნდა გითხოთ ბატონ ნიკას იმიტომ რომ ბატონ ნიკა უნდა იმუშაოს კონკრეტულად კანცლერის ხელმძღვანელთან ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტურად და როგორც მინიმუმ სამჯერ კვირაში ალბათ და ამიტომ მას უნდა გითხოთ როგორი კანცლერის ხელმძღვანელი იყო რომ მისთვის მოსახერხებლად მე გეკითხებით თქვენი აზრით იყო თუ არა ეს პირადი ანგარიშწორება ბატონო მე დარწმუნებული ვარ რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი არ შეიძლება და არ იხელმძღვანელებს არასდროს რაღაც პირადი ძველი
უკვე რომელიც დავიწყებას მიცემული იქნა თუ არა თქვენი არქივი რაღაც ასეთი ფაქტებით. მე დავწუნებული ვარ ამაში აბსოლუტურად. ბატონო კახა, მე უსმენდი თქვენს ინტერვიუს გუშინ რამდენიმე არხზე გაკეთებულს და თქვენ გააკეთეთ ასეთი განცხადება, რომ იყვნენ ადამიანები, ვისაც გაეხარდებოდათ კახა ბენდუქიძის წასვლა მთავრობიდან, ასე გავიგეთ, რომ იყვნენ ასეთი ადამიანები მთავრობაშიც. მთავრობაში ხა კაბინეტის შემადგენლობაში კი არა, ხელისუფლების პარტოგაგებით. როგორ გითხრათ, ეს პარლამენტში შეიძლება ყოფილიყო და აღმასრულებელ ხელისუფლებაში შეიძლება ყოფილიყო ასეთი ადამიანი და მათ შორის კანცელერიაში შეიძლება ყოფილიყო ასეთი ხალხი. ხომ ვერ დაგვისახელებთ, ვის არ აწყობდა კახა ბენდუქიძის იყოფნა? არა შემთხვევაში არ დაგისახელებთ მაგას, ვინაიდან ასეთი ხალხი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრი შეიძლება ყოფილიყო, ბევრი არნიშნავს ასობით ადამიანს ლაპარაკია, შეიძლება რამდენიმე ათეულ ადამიანზე, მაგრამ ბევრი მხრივ გასაკვირია შეიძლება ის ფაქტი, რატომ იყო ეს ხალხი. ასეთი ხალხი იყო იგივე ოპოზიციაშიც, ან ოპოზიციურ ექსპერტებშიც, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ექსპერტებშიც, ცხადია. რა არის ამაში გასაკვირი? და გაუწიეს ანგარიში ოპოზიციურ ექსპერტებს. ამბობენ, რომ სააკაშვილის როდესაც ჰქონდა შეხვედრა ექსპერტებთან, მათ შორის იყვნენ სწორედ ოპოზიციური ექსპერტები და იგი მათ შეპირდა, რომ კახა ბენდუქიძეს აუცილებლად გაუშვებდნენ სამსახურში. მაგას შეპირდა. თქვენ ჭორით ახლა მე არ გიპასუხოთ, ამას რა გაზახსენები იქნება. თქვენ არ იყავით იმ შეხვედრაზე? მე ეგრო სააკაშვილი მაგას დაპირებოდა ეს ოპოზიციური ეგრეთ წოდებული ვითომ და ექსპერტები, მაგას პირველად მაგას გააპიარებდნენ, ახლა რაზეა ლაპარაკი? მათ უბრალოდ ის თქვეს მაშინ რომ ჩვენ ვილაპარაკეთ ამ საკითხზე და ეს უზარმაზარი პრობლემაა საქართველოს წიოდა. თუმცა ფაქტია რომ ამდენი წლის შემდეგ გადაწყდა რომ კახა ბენდუქიძე მიდის. სად მიდის კახა ბენდუქიძე? სად არ მიდის თქვენ ჯერი მაგრამ ჩემთვის ცხოვრობ თბილისში, ხალხო წავიდეს. პოლიტიკაში არის თუ არა შანსი რომ თქვენ გიხილოთ ოპოზიციაში? ოპოზიციაში მაჩვენეთ ის ძალა რომელიც ასევე ზრუნავს ქვეყანაზე როგორც დღევანდელი ხელისუფლება და მაშინ ვიფიქრებ. თქვენ ფიქრობთ რომ დღევანდელი ხელისუფლება ზრუნავს ქვეყანაზე ოპოზიციაში არა? რა არის ის რომ ოპოზიციაში ალბათ არის ხალხი და ბევრი მათგანი მე დარწმუნებული ვარ ჭეშმარიტი პატრიოტია და უნდა ქვეყნის სიკეთე, მაგრამ მაგალითად ნოდარ ნათაძე. რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ აბსოლუტურად არ ვეთანხმები არანაირ მის შეფასებებში თუ რა ხდება ქვეყანაში და როგორ არის, მაგრამ ხა ალბათ არ ამგონია რომ ვიღაცა ნოდარ ნათაძის საქართველოს სიყვარულში ეჭვი შეეპაროს, ხო? შესაძლებელია თუ არა გიხილოთ ოპოზიციაში, მე გავიმეორებ ჩემ შეკითხვას. ვის ოპოზიციაში? ვის მიმართ ოპოზიციაში? ხელისუფლების ბატონო კახა უკაცრავად. საქართველოს პრემიერ-მინისტრი, რომელიც ჯვანიას გარდაცვალების სიკვდილის დღიდან 2007 წლის ნოემბრის პირველ რიცხვებამდე იჯდა ამ პოსტზე, წავიდა შემდეგ და აკეთებს განცხადებებს ოპოზიციიდან, რომ ხელისუფლების რეკეტისგან უნდა განთავისუფლდესო ბიზნესი და ეკონომიკაო და რატომ გიყვით ამ კითხვას რომ გისვათ? ნოღაიდელი თუ კი აღმოჩნდა ოპოზიციაში, რატომ არ შეიძლება? ნოღაიდელი ხო ჩემი გვარი ბენდუქიძეა. არა, რატომ გიყვირთ უბრალოდ მე? არა, მიკვირს კი არა, მიკვირს დაჟინება, რომელთაც თქვენ ამას მეკითხებით. გითხარით არა მეთქი და სამჯერ გაიმეორეთ იგივე კითხვა. ანუ რაღაც მოლოდინი გაქვთ ალბათ რომ უნდა წავიდე ოპოზიციაში. არა, მე გისვამთ კითხვას. თუ გონიათ რომ რეიტინგს აწევს გადაცემის არ ვიცი. გადაცემის რეიტინგის აწევა ნამდვილად არ არის საჭირო და მეთანხმეთ გადაცემას აქვს ძალიან კარგი. არა, ძალიან მაღალი რეიტინგი ბატონო კახა და ამაში ალბათ დამეთანხმეთ. კიდე არ გადატეხოს. არა, რატომ? კიდევ აიწევს გადაცემის რეიტინგი, ალბათ განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც თქვენ ასეთი ტონით ესაუბრებით ჟურნალისტს. გააგრძელეთ, მე არ მაქვს ამაზე არანაირი პრეტენზია. მე მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, თქვენ იყავით ოპოზიციის მუდმივად თავდასხმის ობიექტი და ოპოზიციას განსაკუთრებით გაუხარდა კახა ბენდუქიძის წასვლა ხელისუფლებიდან. მინდა შემოგთავაზოთ მათი კომენტარები, რომელიც მათ გააკეთეს იმასთან დაკავშირებით, თუ რაში ადანაშაულებდნენ თქვათ ისინი ბენდუქიძეს და რატომ მიაჩნია ძალიან კარგ გადაწყვეტილება თქვენი თანამდებობიდან გაშვება. თუ შეიძლება. მინდა გითხრათ ძალიან მიხარია მათი ესეთი გახარება. კარგით. ბენდუქიძე იყო იმ ეკონომიკური პოლიტიკის ერთ-ერთი ავტორი, რომლის შედეგადაც განიოდა საქართველოს ეროვნული სიმდიდრეები, აეროპორტები, პორტები, დაიწყო რკინიგზის პრივატიზაცია, იყო სრული მაგისტრალური გასცადების პრივატიზაცია, რის შედეგადაც საქართველოს ყველა სიმდიდრე ჩაიგდეს ხელში არაბებმა, რუსებმა და სხვა გაურკვეველი წარმოშობის ინვესტორებმა და ქართველი ხალხი დღეს არაფრის ფლობელი არ არის. ის კურირებდა სახელმწიფო ქონების პრივატიზაციას, ყველა დიდი პრივატიზაცია გატარდა არაგამჭვირვალედ და არსებობს დღემდე ძალიან დიდი ეჭვები, რომ ძალიან დიდი საკომისიოები, მრავალ 100 მილიონიანი საკომისიოები იყო აქედან აკუმულირებული რაღაც გაურკვეველ ფონდებში და ამას ყველაფერს კურირებდა ბენდუქიძე. იგივე აეროპორტის თემა, ბათუმის პორტის თემა, საავიაციო ქარხნის თემა, რკინიგზის თემა, მაგისტრალური გასცადების, ელექტროკომპანიების, ენერგოკომპანიების თემა. ეს ყველაფერი გაიყიდა კაპიკებში. აიმარეულ დროში ყველა მულტიმილიონერი, რომელიც რუსეთში
გამოიჩეკა გახლდათ სპეცსამსახურების პროდუქტი. ეს არის რუსეთის სპეცსამსახურების მიერ შექმნილი გნებავთ გავლენის აგენტი, გნებავთ სხვაგვარი იარაღი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში საგანგებო დავალებით მოეშალა ეკონომიკა და მშვენიერი ნიღაბი მოირგო ლიბერალიზმის და ამ ლიბერალიზმის ნიღბის ქვეშ რეალურად დაანგრია ეკონომიკის საფუძვლები საქართველოში. ბენდუკიძეს ქონდა ძალიან მჭიდრო ურთიერთობები საზოგადოებრივ პოლიტიკურ გაერთიანებებს აფუძნებდა იმ ადამიანებთან ერთად რუსეთში, როცა ის რუსეთში მოღვაწეობდა, რომლებიც გამორჩეულად ანტიქართული ქართულ მოძულე პოზიციით იყვნენ ყოველთვის ცნობილი. მარტო ჩამონათვალისთვის იკმარებდა ვთქვათ მიგრანიანი, ზატულინი, ბატონი ლავროვი, რომელიც დღეს საგარეო საქმეთა მინისტრია, მარკოვი, პავლოვსკი თუ ასე შემდგომ. მას ძალიან აქტიური და ახლო ურთიერთობა ჰქონდა თავისი ბიზნეს საქმიანობის დროს რუსეთის სპეცსამსახურებთან და მისი მრჩეველი ყოველთვის იყო გრუდან ნებისმიერ ადგილას, სადაც კი მიდიოდა, ეს იქნებოდა გაერთიანებული მანქანათმშენებლობის ქარხნების ჯგუფი თუ ეს იქნებოდა ატომსტროი ექსპორტი. საქართველოში მისი საქმიანობა ყოველთვის იყო თქვენ შეგახსენებთ, რომ ის აქტიურად ლობირებდა მაგისტრალური გაზსადენის გაყიდვის საკითხს. აღარაფერს ვიტყვი, ვთქვათ, იგივე მადნეულში გენერალოვზე, რომელიც მასთან ძალიან დაახლოებული ადამიანია და შესაბამისად მისი ინტერესები აქტიურად არის აქ ჩადებული, ენერგოპრო ასევე ბადაღებული თემა გახლდათ საქართველოში. მთელი ქართული ენერგეტიკა გაყიდა ბენდუკიძემ. მთელი ქართული ინფრასტრუქტურა გაყიდა ბენდუკიძემ. ბოლო აკორდი მის მოღვაწეობაში იყო ენგურგესის გაყიდვა და რაც ყველაზე მთავარია და საოცარი ვითომძდა ამ ხელისუფლებისგან არის ის, რომ მან ყველაფერი ეს გადასცა რუსეთს. მან მთლიანად ქართული ეკონომიკა გადააბარა რუსეთის იმპერიას და ეხლა მე ვფიქრობ, რომ რუსეთის პრეზიდენტი მას წარადგენს რომელიმე იმპერიის ორდენზე დიდი დამსახურებისათვის. ბატონო კახა, მე აღარ გავმეორდები, თქვენ მოისმინეთ ის ბრალდებები, რომელიც თქვენი მისამართით ჰქონდა ოპოზიციას და უკვე კონკრეტულ ინტერესებზე ცალ-ცალკე აღარ დავსვავ კითხვას. რა პასუხი აქვს კახა ბენდუკიძეს ამ ბრალდებებს? მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ოპოზიცია ჩემს მიმართ კრიტიკულია და მას უხარია ჩემი წასვლა, ჩემი თანამდებობიდან, იმიტომ რომ ჩემი აზრით ოპოზიციას რომ ჩემი წასვლა წყენოდა, ეს იქნებოდა ჩემთვის კატასტროფა. რატომ? ოპოზიცია არის ის, რაც სხვა შეხედულება აქვს ვიდრე ხელისუფლებას, ხო? ანუ შესაბამისად მათ არ უნდა მოსწონდეს რაც საკეთებს ხელისუფლება და უნდა მოსწონდეს ის, რასაც სხვა რაღაცას თვითონ იძახიან. ხო, როგორ შეიძლება ოპოზიციას მოსწონდეს ვინმე ხელისუფლებაში? წარმოუდგენელი. არა, მე კითხვა დაგისვით კონკრეტულ ბრალდებებზე, თქვენს კერძო ინტერესებში. აი, იგივე დაწყებული რუსული ინტერესებიდან დასრულებული დიდი საკომისიოების აღებით, მადნეულებით, ჭიათურა, ზესტაფონი, ასე შემდეგ და ასე. 3 საათიან გადაცემას ჩატარება თუ შეგვიძლიათ, მოვით მაშინ თითოეული საკითხი განვიხილოთ ცალ-ცალკე. არა, ცალ-ცალკე ყველაფერს ვერ განვიხილავთ, მაგრამ როდესაც, არა, მე დაგისვამთ კონკრეტულ კითხვას, მაშინ ერთგვარ რეზიუმეს გავაკეთებ ამ ინტერვიუებიდან, ვინაიდან ასეთი დაკონკრეტება თქვით ეს საზღვრებაა? კი ბატონო, როდესაც არის საუბარი კახა ბენდუკიძის კონკრეტულ ინტერესებზე, იმაზე რომ მან ყველაფერი გაყიდა. თქვენი ცნობილი გამონათქვამი რომ ყველაფერი იყიდება სინდისის გარდა. როდესაც არის საუბარი რომ კახა ბენდუკიძეს ჰქონდა თავისი რაღაც ძალიან დიდი ბიზნესი ინტერესები და კახა კუკავა საუბრობდა თუ არ ცნები რომ კუკავა უსიდის უკაცია ხლა, რაზე უნდა ვილაპარაკოთ? კუკავა ერთხელ რაღაც სემინარზე ვიყავი და ესე ვქვია ბორჯომში და ბაკურიანში და ბაკურიანი თბილისიდან ჩამოვით მანქანი, ჩემი მანქანი. თქვენ და კუკავა? ხო, მე და კუკავა და მთელი გზა საუბრობდით და ისეთი ძალიან ესეთი ადამიანური საუბარი ხონდა, რაღაც მეკითხებოდა კონკრეტულ საკითხებს, რაღაც ფასიან ხალხებზე ამაზე და ჩვენ მე პასუხობდი, აი რატო არ შეიძლება საკითხი, რატო შეიძლება და მე თუმცა 2 საათნახევარი გაგრძელდა, ღამე იყო და მე როცა ჩამოვედი თბილისში, უთხარი რომ კახა მეთქი ხლა პარლამენტში რომ მოვმეთქი, ასევე დამოლაპარაკებით მეთქი, თუ გამლანძღავთ მეთქი და გაგლანძღავთ ხლა ჩვენ ოპოზიცია ვართ ხლა, კარგად დაგელაპარაკოთ როგორ შეიძლება ხლა. ასეთ განწყობილ ადამიანზე რა უნდა ვთქვა მე სხვა? არა, აქ განწყობებზე არ იყო საუბარი, აქ იყო თქვენს კონკრეტული ინტერესებზე. ხო, და მე კიდევ ვიძახე რომ კახა კუკავა მაგალითად, რა ქვია, პარლამენტის გარდერობიდან იპარავდა ჯიბიდან ფულს. ხა მაგირო თქვა, ხა დამეჯერებს. კარგი, უარყოფ თქვენს კავშირს რუსული ინტერესებთან, თქვა რუსული ინტერესები რას ფიქრობთ ჩემი კავშირი? არა, საუბარი იმაზე რომ, არა, საუბარი იმაზე რომ კახა ბენდუკიძემ ყველაფერი გადააბარა რუსეთს, როდესაც ისმის ასეთი. იყო აქ ჩამონათვალი, ჩვენ შეგვიძლია კიდევ ხელახლა გავიმეორებთ, ალბათონი ფიქრია. კონკრეტულად საუბრობდა თქვენს რუსულ კავშირებზე ძალიან დიდი ბოდიში. მაგას ცალკე ვიხოთ, ჩამონათვალი ხონდა, მე მგონი შატბერაშვილს, აბა გავიმეოროთ ჩამონათვალი.
კი ბატონო. გავიმეოროთ. არ გეზარებათ ხელახლა. რატომ ეზარებათ? მაგ საიზღობის მოსწრება თქვენ თუ გიყვართ მეც მოვუსმენ ახლა. კი ბატონო, გავიმეოროთ თუ შეიძლება კახა ბენდუქიძისთვის კიდევ ერთხელ ინტერვიუები, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მოიტანა. არა, ის აი რაჩაობარი რუსეთს. კი ბატონო, იყო აქ საუბარი და ჩვენ კიდევ ერთხელ შემოგთავაზებთ ბატონო კახა იმ პრეტენზიებს, რაც ოპოზიციას აქვს თქვენს მიმართ. ჯერ რაჩაობარი რუსებს მაგაზე ვუპასუხებ და მე როგორ ვთამაშობ რუსთან თუ ვიღაცას მაგაზე ვუპასუხებ. ცალ-ცალკე. არა, ერთად უპასუხეთ. ერთად არ შეიძლება, ორი სხვა საკითხია, კაცო. ერთი როგორ არ შეიძლება ერთხელ რომ დაირღვეს ეს თქვენი ცნობილი რაღაც დამოკიდებულებები, ასეთი ცინიკური და ადამიანს ცინიკური დამოკიდებულება ჩემი და თქვენ დამოკიდებულება არ არის ცინიკური, ის რას ლაპარაკობთ. ცინიკური, იმიტომ რომ ვიღაცა მატყუარები, წარუმატებელი ხალხი, პოლიტიკოსები არიან. ვინ არის ორველაშვილი პოლიტიკოსი თქვენ ჭირი მე? ორველაშვილი. ეხლა ვიღაცა ადამიანი, იმედი აქ ასეთი ხალხი აქ ამ ოთახში არ არის, მაგრამ ხა რომ გავიდეს დაუშვათ რუსთაველის გამზირზე დროშით ხელშია თქვას რომ მე წინააღმდეგო რაღაცა პოლიტიკოსი კი არ ხდება. პოლიტიკოსი კი არ ხდება. თქვენ უარყოფით თქვენ წინააღმდეგ ისინი ამბობდნენ. მე მხოლოდ ამ კითხვას გისვამ. გავიმეოროთ კიდე თუ ამ ერთ სიტყვაში ჩავატიოთ თქვენი პასუხი. თქვენ მიყავთ ეს გადაცემა თუ მოგწონთ გაიმეორეთ თუ არა თქვენი დაჟინებული მოთხოვნა როგორიც იყო იმის შემიძლია რომ ჩემი დაჟინებული მოთხოვნა იყო სხვა. გაიმეორეთ კონკრეტული ჩამონათვალი და გავიაროთ მთელი ჩამონათვალი მე. არა, მთელ 3 საათს ვერ დაუთმობ, თუმცა ნამდვილად გავიმეორებ, თუ არის საშუალება კიდევ ერთხელ რომ მოვისმინოთ ის ბრალდებები, რომელიც ოპოზიციისგან ცალ-ცალკე გავიმეორეთ. სამი ტიპის ბრალდება იყო, გავიმეორებ მაშინ, მე გავიმეორებ. პირველი ბრალდება იყო რომ ბენდუქიძე იღებს ქრთამს, უზარმაზარ საკომისიოებს, რომელიც რაღაც ფონდებში აკუმულირდებოდაო, ეს მობოდა ერთმა მათგანმა. მეორე იყო რომ ბენდუქიძემ ყველაფერი გადააბარა რუსეთს და მესამე იყო რომ ბენდუქიძე არის ასეთ ვისე შტატიანი თანამშრომელი თუ უშტატო თანამშრომელი არ ვიცი ეს ხალბად ფიქრეთში ხელს უნდა ვკითხოთ რუსეთის დაზვერვის. სამი ძირითადი ბრალდება იყო. ხო? დიახ. ხო, ყველაფერი ეს არის ტყუილი ხა. კარგით. კიდე რა უნდა მეთქვა? ეხლა წარმოუდგენელი იქნებოდა მე ეს ყველაფერი რომ სიმართლე ყოფილიყო რომ მეთქვა რომ სიმართლე მეთქვა. თვითონ უცნაურია რატო არის საქართველოში რატო იქნება ერთ-ერთი საკუთრივ ჟურნალისტი ადამიანი რომელიც ასე უცნაურად წარმართავს გადაცემას. არ ვიცი თქვენ შეგეძლოთ არ მოსულიყავით. არა მოვალ ეხლა სხვა უკეთეს ნუ სხვა არ ყავს სიტყვა და იმიტომ. რას ბძანებთ ბატონო კახა ეს არის ჟურნალისტის შეურაცხყოფა თუმცა მე ეს არანაირად არ მაკნინებს აქვე ვაფიქსირებ ეს თქვენი აზრია და ამ აზრის მიუხედავად თქვენ სიამოვნებით დამთანხმდით რომ მობძანებულიყავით ჩემ გადაცემაში სულ. პირადად თქვენს მიმართ ასე ვთქვათ ნორმალურად ვერ გვაქვს. ნუ ეს ხელისუფლების უკვე ცნობილი ტონია, მე არ მიკვეთს ნამდვილად ეს ტონი ძალიან დიდი ხანია ჩვენ გვესმის ჟურნალისტებს. კარგით, მე სტილის მიხედვით ისევ გავაგრძელებ მაშინ შეკითხვას. კახა ბენდუქიძის ცნობილი რეფორმები. ძალიან ხშირად მე მომისმენია იგივე ოპოზიციის მხრიდან, რომელსაც თქვენ იდიოტების გუნდს უწოდებთ, რომ კახა ბენდუქიძე მიიღო ძალიან ბევრი ქვეყნისთვის ძალიან წამგებიანი გადაწყვეტილება. მაგალითისთვის თუნდაც აი ხა უცბად გამახსენდა ანტიმონოპოლიური სამსახური, რომლის უკანაც ასევე თქვენს ინტერესებზე იყო საუბარი, რომ ამით კახა ბენდუქიძემ შექმნა მონოპოლისტები და ის მაგალითად თუნდაც ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც მე ადრე იყო ამაზე საუბარი და ჩემი ყურით მოვისმინე, გნებავთ იგივე PSP-ს და ავერსის თემა. როდესაც გაუქმდა, არა, ერთი წუთით, მათქმევინეთ. როდესაც გაუქმდა ანტიმონოპოლიური სამსახური, უკვე სრულიად შეუძლებელი გახდა ამ ბაზარზე ყველაფრის დარეგულირება. ანუ დიდი მონოპოლისტები გაჩნდნენ, საშუალო ბიზნესი პრაქტიკულად შანსი არ. იქამდე არ იყვნენ. მე გისვამთ ამ კითხვას. რატომ მაინტერესებს თქვენ რაღაცას ვიძახით აზრს ატან თუ არა მაინტერესებს. აზრს ვატან ბატონო. ანუ იქამდე არ იყო, ანუ იქამდე სანამ არ გაუქმდეს სამსახური მონოპოლისტები არ იყვნენ და მერე გაჩნდნენ. იყო თუ არა ეს ასე. იყო თუ არა ეს ასე. თქვენ ამას იძახით და აზრი ჩატანებული იყო თამაშიდან. გაუქმება თუნდაც სურსათის ხარისხის სამსახური. რა პროდუქტი შემოდის ქვეყანაში რა გადის? ანუ ერთი წუთით. ჯერის საკითხი დავამთავრებთ. კი ბატონო, გისმენ თქვენი პასუხი შეკითხვა დასმული. თქვენ ამბობთ რომ გააზრეულად იძახით შემდეგს, რომ ქვეყანაში არ არსებობდა არავითარი მონოპოლიები. მე ეს სამსახური გაუქმდა და წარმოქმნა მონოპოლი მათ შორის PSP და ავერს. არა, ამით დაკანონდა მონოპოლისტები. მე არ ვამბობ. იქამდე რა ხდებოდა? თქვენი ყავით აქ ჩამოსული ეკონომიკური რეფორმების. ხო ცხოვრობთ ამ ქვეყანაში, რა ხდებოდა იქამდე? თქვენ რომ ჩამოხვედით, მას შემდეგ ის რაც უნდა მომხდარიყო უკეთესობისკენ, წავიდა უარესობისკენ. ამაზე არის პრობლემა. ეგ ტყუილი. იგივე დავიწყოთ იგივე მონოპოლიების რატომ გაუქმეთ ანტიმონოპოლიური სამსახური, რომლის შექმნაც დღეს ისევ ძალაშია ეს წესრიგია. მაგის შექმნა მინდა გითხრათ პირდაპირ და ნუ შეიძლება შეიქმნას ახლა ბევრი საშუალება ეკეთება სოფლიოში, მათ შორის ეკონომიკურ სფეროში. რატო გაუქმდა? სამსახური ინფორმით საერთოდ უფუნქციო იყო, მინდა გითხრათ და ძირითადად დაკავებული იყო წვრილმანი ქრთამების 5-10 ლარის ფარგლებში ქრთამების მოკრეფით.
აი ყველასაგან, ვინაიდან ანტიმონოპოლური სამსახური ამავდროულად კანონის მიხედვით ასევე რაღაც რეკლამის კონტროლსაც ახორციელებდა და მივიდოდნენ და ეთქვათ, მაგრამ შენ აქ არასწორად გავს რაღაცა განთავსებული და ვინაიდან არავის არ უნდა შარი, ხა 5 ლარი არ არის ესეთ ფული, რომელსაც არ მისცემს კაცი შემოწმებას, ოღონდ კი მან თავი გაანებოს. თვითონ სამსახური როგორც ასეთი, ანუ იმას, რასაც თეორიულად ქვია ეკონომიკურ თეორიაში ანტიმონოპოლური კონტროლი, იმას არ ახორციელებდა. ახორციელებდა წვრილმან ფულის გამოძოვას. ეხლა ამიტომ მისი გაუქმებას არაფრის გაუვარესება არ შეიძლება გამოიწვია. მაშინ რატომ დადგა ისევ დღის წესრიგში მისი შექმნა უკაცრავად? მე არ ვიცი სადღაც დღის წესრიგში მისი შექმნა. არსებობს ეგ სამსახური, რომელსაც სხვა სახელი ქვია თავისუფალი ვაჭრობის და კონკურენციის სააგენტო და ის სწორედ იმაზეა მიმართული, რაც არის მნიშვნელოვანი. ანუ როგორ სხვა საქმეებში შეიძლება იქ არასწორი ხელმძღვანელია დანიშნული, მე არ დამინიშნავს ეს ადამიანი და შეიძლება სხვა ხელმძღვანელი დაინიშნოს და იმანდ მიხედოს ამ საქმეს ნორმალურად. ანუ მთავარი ფუნქცია ამ სამსახურის არის როგორ არ დაუშვას სახელმწიფოს ჩარევა ისეთი, რომელიც ხელს უწყობს მონოპოლიის შექმნას. მაგალითად, როდესაც ვიღაცას ერთს მისცემენ რაღაცას გაკეთების უფლებას, თუნდაც არაოფიციალურად, არაფორმალურად, მეორეს ამის უფლებას არ მისცემენ. აი ეგ არის მაგაშია პრობლემა და არა იმაში, რომ ჩვენ დავიწყოთ რა ბაზრის წილი რამდენი აქვს. კარგით. არა, რას ქვია კარგით. ამის ანალიზი, მეორე მომენტი. ავიღოთ იგივე PSP და ავერსი. სწორედ ჩატარებული რეფორმების შედეგად მნიშვნელოვნად გამარტივდა მოთხოვნები, რომელიც საჭირო იყო აფთიაქის გახსნისთვის და PSP და ავერსი იყო პირველები, ვინც უკმაყოფილებული ნამცვლელები, გაუჩნდათ უამრავი წვრილმანი კონკურენტი და საშუალო ზომის კონკურენტიც, მინდა გითხრათ. დიახ. ხო, არა, ეს იყო სწორედ რეფორმების შედეგი და ამაში თუ თქვენ გინდათ რომ მონოპოლიის ხარისხი შეამციროთ, თქვენ მონოპოლიები კი არ უნდა არეგულიროთ, თქვენ უნდა დემონოპოლიზაცია მოხდნოთ იმით, რომ უნდა გახსნათ ბაზარი მაქსიმალურად. არა, ამაზე როდესაც იყო საუბარი, იქვე ითქვა, რომ ამის ხარჯზე მოხდა ასეთი მოლაპარაკება, თქვა წამლის ფასების დასთან დაკავშირებით. წამლის ფასებს მინდა. ერთი წუთით, როდესაც იქნება დიდი ჩამოყალიბებული წინააღმდება დაამთავრეთ. ახ იმაზე საუბარი იყო, ამაზე რაღაცა თქვა. მე პირველად გნახეთ ასეთი განრისხებული. ასეთი გაბრაზებული ხარ სპეციალურად გინდათ რაღაც აი მოდით ახლა ნახეთ ეს ამ გიჟებმა რაღაც ისული თქვენ და ახლა ამაზე უპასუხოთ. სხვათა შორის გიჟები ვიზეც თქვენ ამბობთ, ახლა ჩემმა პროდიუსერმა შემატყობინა რომ კახაკუკავამ დარეკა და გადმოგცათ ასეთი რამ რომ თუ კი იგი ტყუის მზად არის ნებისმიერ გადაცემაში დაგიჯდეთ დებატებზე და დებატებში იგი დაგიდასტურებთ საკუთარი ბრალდებების საფუძვლიანობას. მოდით მივყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ ერთი წუთი თუ შეიძლება. ამ წლების განმავლობაშიო ბენდუქიძემ გაყიდა ყველაფერიო და ძალიან ხშირად მე ვისმენ ხოლმე თქვენი ოპონენტების მხრიდან პრეტენზიას 100 საავადმყოფოსთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალიზაციის პროგრამა. მოხდა ჩვენს ქვეყანაში ასეთი რამ, როდესაც გაყიდვებზე არის, აი რა მოხდა. გაიყიდა ძალიან ბევრი საავადმყოფო, კლინიკა, იყო ნათქვამი რომ უნდა აშენებულიყო 100 ახალი საავადმყოფო, სინამდვილეში არაფერი არ აშენდა, დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი უმუშევარი, მედპერსონალი, ექიმები, ექთნები, ძალიან ბევრი პაციენტი დაზარალდა და სინამდვილეში სახეზე გვაქვს ის რომ უბრალოდ გაიყიდა შენობები და ეს პროგრამა პრაქტიკულად ჩაიშალა. მე გეკითხებით მაგალითისთვის არის სახეზე ქუთაისის ჰოსპიტალი საფრანგეთში არ ცხოვრობთ არა ეხლა თქვენ საქართველოს ცხოვრობთ როცა გვეუბნები ყველა ჰოსპიტალი გაიყიდა ხო უნდა გითხოთ რომელზე რაზე ლაპარაკობ კი მაგრამ ამ მოკლეს მოქალაქე ხარ და ხო იცით რა ქვეყანაში ხდება ის კითხვას რომელი ახალი საავადმყოფო აშენდა ამ ჰოსპიტალიზაციის პროგრამის შედეგად მაგალითად ზუგდიდის საავადმყოფო კიდევ აშენდა რამდენი მცირე საავადმყოფო თბილისში სახელები არა 100-ზე იყო საუბარი და ამიტომ ვისამთავრე ეხლა ამ ეტაპზე აშენებული არის ალბათ რაღაც 5 საავადმყოფო თუ არ ვცდები და 100 საავადმყოფოს აშენებას დაჭირდება ბევრი დრო ვინაიდან ჩვენ და გვესმოდეს რომ ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ყველა ეს ლოტი არც კი ყოფილა ხელმოწერილი ბოლომდე და დამთავრებული ბოლომდე ეხლა მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ჯგუფი ამ საავადმყოფოებისა ეს არის საქართველოს ჰოსპიტალური ქსელი ეგრეთ წოდებული კომპანია რომელიც ჩეხურ-ქართული კომპანია ის მათ ხელმოწერილი აქვს უკვე თითქმის ბოლომდე აქვს ხელმოწერილი 120 მილიონი ევროს კრედიტი რომელიც მოხმარდება ამ ჰოსპიტალური ქსელის რეაბილიტაციას და რამდენი საავადმყოფო აშენდა დაახლოებით 100 ახალი საავადმყოფო გითხარით დაახლოებით 5 მეთქი თუ არ ვცდები დაახლოებით 5 100-დან აი ეს არის სწორედ ის რასაც იყენებენ პრეტენზიას 100 არა თქვენ იყავით ეკონომიკის იდეოლოგი და ამიტომ ჩდება თქვენთან მიმართებით და ამაში რა არის არა თქვენთან მიმართებით ჩდება ასეთი კითხვა ჯერ 5 აშენდა, როდის აშენდება კიდევ დანარჩენი 95. მე ვცდილობ რომ დაგისვათ კითხვები თქვენ არ გინდათ რომ ჩემ პასუხი გაიზიდოთ წინა კითხვებზე,
მაგალითად თქვენ რაღაც მითხარით, აი კუკავამ ეს თქვა და სანამ იმაზე გიპასუხეთ, თქვენ გადახვიდეთ სხვა საკითხზე. კარგი, გადაცემას ხომ თავისი. თქვენ თუ გონიათ რომ მე არ ვიცი ასე ლაპარაკობ, თქვენ მიყავთ აქ ეს გადაცემა და ამიტომ ესე გამოდის. ახლა ეს არ არის მე მგონი სწორი. გასაგებია რომ გაბრაზებული ხართ შემდეგ, განაწყენებული ხართ შემდეგ რომ გააკრიტიკეთ და ახლა წარბებს ახრით და ახლა რაღაც აი დავადასტურებ რომ თქვენ ბრძანდებით ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო არა, იმიტომ რომ ახლა რაღაც სკანდალისავით რაღაცა მოაწყვეთ და ესა და კონკრეტული რაღაც ერთი კითხვა დასვით, პასუხი მიიღეთ. არა, თქვენ პასუხი გაგდრო და პასუხი შემდეგ ხდება კიდე ერთი წუთი ჩვენი ბატონო კახა, ერთი ამოიწურა თუ ძალიან წავალ ხარებები. მაგალითად შეიძლება კითხვა დაგისვათ. დავამთავრებ ჩემას. ერთი წუთი დავამთავრებ ჩემას. დაგისვათ. რასაც PSP-ზე დავარძებე ლაპარაკებოდ, იმაზე რომ გიპასუხოთ, იმაზე რაღაც რეაქცია ხომ კი გავიგი ან არ გავიგი. გასაგებია და მე მინდა დაგისვათ ბოლოს შეკითხვა. ხეთყის ბიზნესის უკაცრავად ხეთყის გაყიდვის თემა, ტყეების გაყიდვა, მდინარეების გაყიდვა და ასე შემდეგ. კახა ბენდუქიძის მიმართ არის კიდევ ერთი ასეთი ძალიან სერიოზული ბრალდება. ერთი წუთი შეიძლება და რაღაცას აზრი ხომ და ჩაატაროთ. 50 წლიანი იჯარით უცხოელებისთვის გადაცემა ტყეების უკაცრავად 25 წლიანი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ბრალდება, რომელსაც ასევე დინარების კალაპოტებზე არის საუბარი, კი ბატონო. იჯარით გადაცემა არის უცხოელებისთვის. რომ უცხოელმა აიღო დინარის კალაპოტი, ქართველმა ვინ აიღო დინარის კალაპოტი, შეიძლება გავიგო? არავის არ გადასცემია დინარის კალაპოტი, ვის გადაეცა? ხო და რაღაცას რომ კითხულობთ, აზრი ხომ და ჩაატაროთ ამ კითხვას, კაცო, ხო არ შეიძლება ისეთ რაღაცა თქვა, რაც საერთოდ გაპარივით არის მონაგონი ვიღაცის. არა, ბატონო კახა, ეხლა მე უკვე გისვამთ კიდევ ერთხელ. მაინტერესებს უბრალოდ ინგა. ტყეების გაყიდვის შესახებ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც არის შეჩერებული. რა არის სწორი გადაწყვეტილება? კარგი, დავანებოთ, თქვა მდინარეებზე ეს არის. რატო დავანებოთ სისულელე თქვი და რატო დავანებოთ? თქვით რომ სისულელე თქვითო, მაშინ თქვით, აღიარეთ სისულელე თქვით და გავაგზავნოთ. არა, მე სისულელეს არ ვამბობ, ბატონო კახა, მე ვარ ჟურნალისტი და გისვამთ კითხვას. ამას ამბობ ხო, ამ ხოთელი ჟურნალისტი ხართ ხო? კი ბატონო. ვიეტნამიდან ხო არ ჩამოსულხართ, კაცო. როგორ შეიძლება ამ ხოთელი ჟურნალისტმა თქვას, რომ ბატონო კახა, მდინარის კალაპოტები რომ გადაეცეთ უცხოელებსო, როცა ხონდა იცოდეთ რომ ეს არ მომხდარა. თუ ამ ქვეყნის ჟურნალისტი ხართ და ვაკომში ხარ თუ არა და მიკითხა არა, მაგითხოს არ მისვამ თქვენ. არა ხომსად კითხვას ამას დებენ ბრალა და დამნაშავე ხარ თუ არაო და თუ ფაქტი არ მოხდარა და თქვენ ეს არიცით რომ არ მოხდარა ბრალა დებენ ბატონო არის შეკითხვა ერთი წუთი მაინტერესებს საქართველოს მიმდინარე პროცესების თქვენ გონიათ რომ საქართველოში მდინარეების კალაპოტები გადაცემული აქვს უცხოელების მართვაში თუ მე არ მგონია ეს არის ბრალდება რომელიც არის თუ შეიძლება თქვენს მიმართ წამოყენებული არაერთხელ ჩვენ თქვენ თუ არ გესმით ესა ერთი წუთი ხო ის ხალხი თქვენზე ჭკვიანი კი არ არის იმათაც არიციან ალბათ ეს მასრულე პროდიუსერი მეუბნება ეხლა ყურში რომ ოპოზიციიდან კიდევ არის ზარები და დებატებზე არის შემოთავაზება თქვენთვის რაც შეეხება მაპატიე ტყეების გაყიდვას ტყეების 25 წლიანი ადამიანებისთვის ელემენტარული შემოსავლის წყარო იყო ჩვეულებრივი ისეთი რიგითი ადამიანებისთვის ტყეში აი შეშის ფიჩხის შეგროვება და ეს ყველაფერიც კი ეკრძალებათ აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ უცხოელებისთვის გადაცემა იჯარი მე ვიცი ეს ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე რამდენი ტყის რა ფართობი არის გაცემული თქვენი საზრით მე თქვენ გეკითხებით მე არ ვარ ხეთქის სპეციალისტი არც გარემოს ნაცრის მინისტრი დაახლოებით მე ვიცი რომ ტყეებზე არის მიღებული გადაწყვეტილება იჯარით გადაცემის თაობაზე ამაზე მეტი ცოდნა არ არის საჭირო 10%-ზე მეტია გაცემული 5%-ზე მეტია გაცემული თქვენ მაინტერესებს მე მინდა თქვენ პასუხოთ შეკითხვაზე მე არ ვიცი რამდენი არის ფართობი გადაცემული მაგრამ არა მე ვიცი რომ არის გადაცემული იჯარით მე რა ნაწილი ტყეების მაინტერესებს რა ნაწილი ტყეების არ გადაცემული ჯერ აი თქვენი პასუხი მაინტერესებს არ ვიცი ეს რა ნაწილი მაგრამ ვიცი რომ არის მიღებული გადაწყვეტილება ტყეების იმიტომ რომ მე ვარ ჟურნალისტი არ გაინტერესებს არა ფეხებზე კიდია და არ გაინტერესებს ეს პოლიტიკა არ არის არის იმიტომ ეკონომიკა არ გაინტერესებს და პოლიტიკა როგორ ინტეგრალური იყოს მაშინ შეიძლება გეცოდოთ ვინს რა უთხრა კარგით ეს იყო კახა ბენდუქიძე აი ასეთი არის მისი პასუხი ყველაფერზე რაზე პასუხი რაზე დასმულ შეკითხვა არ დაგისვათ თქვენ არ გაგიციათ პასუხი მე გავცემ ყველა შეკითხვას რომელსაც თქვენ დასვამთ მოусმენთ და მე შეხოთ ჩემთან დისკუსიაში მაგრამ დამისვათ შეკითხვა აი ამას გაბრალებენ რას იტყვით დამნაშავე ხართ არ ხართ არის ზახით არაბას ამაში კიდე ამას გაბრალებენ ეგ არის არასწორი სხვათა შორის ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე რომ კახა ბენდუქიძის გაშვებაო ამ დღეებში მე მოვისმინე ხელისუფლებისგან ისა კულუარებიდან უკავშირდება იმასაც რომ შესაძლებელია მართლაც აი ამ მოსალოდნელი პოლიტიკური გამწვავებული ფონის გამო საჭირო იყოს სწორედ ასეთი ტონალობის ადამიანების გაშვება მთავრობიდან ვის ლაპარაკობთ ასეთი ტონალობით ერთი წელი ტელევიზორში არ გამოსულა რას ლაპარაკობთ ახლა ერთი წლის წინ როგორც მიღებული გადაწყვეტილება რომ მე კიდევ მთელი რიგი სხვა ადამიანებისა არ გამოვიდით არ ვილაპარაკობ ტელევიზიით არ გამოდივართ არ ვლაპარაკობ რა შუაში ახლა ეგა
დაშვაში. მე არ ველოდი ასე თუ იქნებოდით თქვენ გაბრაზებული მთავრობიდან წასვლის შემდეგ. თუკი ოპოზიციის მიერ დასმულ შეკითხვებზე თქვენ გეკნებოდათ ასეთი რეაქცია. თუკი სისულელეს უწოდებით. თუკი სისულელეს უწოდებით იმას, რომ საქართველოში იქნა მიღებული ტყეების თაობაზე გადაწყვეტილება. იგივე ანტიმონოპოლიურ სამსახურზე, იგივე სურსათის სამსახურზე. ყველაფერი იყო სწორი? ეგ ყველაფერი იყო სწორი. კარგით, ეს იყო კახა ბენდუქიძე და დღევანდელი პოლიტიკური კვირა მე უნდა დავასრულო აი ასე ტონალობაში. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა, რაღაც სკანდალი მოვაწყოთ ახლა. მე არაფერი სკანდალი არ მომიწია. თქვენ არ ხართ ცარიელი ადგილი, თქვენ ხართ კახა ბენდუქიძე. აი ასეთი იყო პოლიტიკური კვირა, მე მინდა დაგემშვიდობოთ ზუსტად ერთი კვირით. მე ნამდვილად არ გამკვირვებია ეს ტონალობა, იმიტომ რომ წლების განმავლობაში მე ამ ტონალობას ნაჩვევი ვიყავი არა მარტო კახა ბენდუქიძის განახვამდის მომავალ შეხვედრაზე.